مطلوبة ميجوبريبس كويرتابين Amor jobit pe gubrebu. Didi madluba qvelas, vins sagam shidobit am ganzqobit chemodixert. Chotats da davitsqot. Chve qovltvis tsliyeri auditoriya qvaps, bevrni vart tu chota vart. Tsliyeri, ghonieri, moazroni auditoriya. Me amas zalyan vaphaseb, zalyan vemzadebi. Ne quella shekhvedristvis Madlut megobrebo, ketili surulebistvis. Ekhla rotsa 50 gadaaqarba chvenma shemadgenlobam da 50-isken midis, darzpnebuli var, zalyan gaizrdeba. Tken qvelani mekhmarebit amashi, didi madloba. Sikete usurot ertmanets, rtuli dghia chvens kveganashi da samtsukharot, romeli dghia ar gvaqs rtuli. Tu kargat gaanalizeb, tsukhri gatsilebit metia, vidre is rat sikharultan migiqvans. Mainz imedit unda viqot da es soret amitom iqo ro metsnierebma programas imedis programa utsodes. Dghe shabatia, chven gushi unda gavsuliqavit. Beuri mizezis gamo, kushin ar chavtseres tavari mizezi, magram ert-erti upirules da umtavresi mizezi iqo, is rats gushin moxta sakartveloshi vetprenis chamovardna, es ragas tavzerdamtsemi informatsia iqo, zalyan beuri ramis gamokveqnebas vapirebdi gushin, romelits dakavshirebulia tundats spekativim gaaketa, ro chemi portretistvis. Ძალიან საინტერესო მასალა, მაგრამ არ მივეცითავ უფლება რომ ის დამედო. Ძალიან 3-4 რაღაც მასალა გვაქვს მომზადებული და არც იმის დადების უფლება მივეცი საკუთარ თავს. მეტიც გუშინ ჩემი მეუღლის დაბადების დღე იყო და ამაზე საერთო დაგვისაუბრია და ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც მასალა არაფერი არ გამომიქვეყნებია. ამას ემატება ის რომ აქვე მინდა იმის თქმაც რომ მინდოდა აქ თქვა და აი ამ Cușin, mesaubra, im, zalem bevșegit, ho-aș rom mazlept, sa se martlu sunt dacă și rebit, rogorim de gomare u gomax, vibzuit, a vibzuit, zalem hiseulat, me arvara colili, pirvele tabze ragat, imas, me gina git hatru, ea git, radgan, vidre halhe șemosul, amere David Sreptal, va ziri tate masai, zari documenti, romelis me mi-i recuta ieșit sidan, ეს არის მასალა სასამართლოსი ჩემს მიერ შეტანილ სარჩელზე, როცა 1,328,000 400 თუ, ნუ დაახლოებით 1,400,000 დოლარი მოუგე შევარნაძის ძმისშვილებს და სააკაშვილის ბიძას და ახლობლებს, უქრუაშვილის მე იმას მხოლოდ ბანდას უწოდებ, ეს სიტყვა კულტურულად არ ნათქვამია კიდე, რომ მოუგე, აი მერე რა მოხდა. ეს არის ნიმუში იმისა, რომ სასამართლო არ არის საქართველოში. Რეალურად.
ai es documente adăsturile, pentru că pe ramas meșteveți te birom. Ristui să brzola cei le bău ibzolo, chlorat sta cafșire bulia imastan rom ai vam chilot chlorat pe ri sras nișna ustres midguma politicuri partie bis sa samartlo sadme absolut gaugebari. Ეს არაფერი არ მოხდებოდა, როდესაც ყველა ქალაქი ირჩევდეს მოსამართლეს. Ქუთაისში რო ჩვენ ვირჩევდეთ მოსამართლეს, ეს არ მოხდებოდა. სენაკში, ზუგდიდში, ბათუმში, საქართველოს ყველა ქალაქსა და რაიონში რო ხალხი რო მირჩევდეს მოსამართლეს, ეს არ მოხდებოდა. თქვენ გინახავთ რომელიმე პოლიტიკური პარტია ამაზე რო საუბრობდეს, არა? აი ამიტომ ეს აშვებულება ქვეყანაში, აი ამიტომ ასეთ მდგომარეობას არ არის მარტო ამ ხელისუფლების ბრალი. 30 წელია არის გარკვეული ჯგუფი, რომელიც ამაზე საუბრობს, მაგრამ არავითარი რეაქცია. Არც ერთ ხელისუფლებას არ აწყობს ობიექტური სასამართლო. ყველა ხელისუფლებას აწყობს მის ქვეშემდგომაში მყოფი უშიშროებისა და პოლიციის სამსახურები, პროკურატურა. Არავინ ამას არ თმობს. Ჩვენ ძალიან კონკრეტული წინადადებები გვაქვს 21 პუნქტში და მე მესმის ახლა რატო გაურბიან 21 პუნქტს, იმიტომ ამბობთ რომ პროკურორსაც უნდა ირჩევდეს რაიონში, პროკურორს უნდა ირჩევდეს ხალხი და მოსამართლეს უნდა ირჩევდეს ხალხი, პოლიციის შერიფს უნდა ირჩევდეს ხალხი. ხალხი მიეჩვევა ამით არჩევნებს, მაგრამ სწორედ ეს არ უნდათ. ხალხს ჩვენ არ ვენდობით თავის რაიონში არავის არჩევას და სოფელში სოფლის გამგებლის არჩევას და ვენდობით პარტიების არჩევას. Ეს არის დალეწილი ქვეყანა. აი, როდესაც ეს განწყობა, ვინ გააკეთეს ეს? გააკეთეს პარტიებმა. Მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ მოხდეს დიდი ერთობა, სწორედ ხალხის და მეცნიერების და მოხდეს გაერთიანება ხალხის და მეცნიერების და ქვეყნის გარეთ წასულ ემიგრანტთა და ქვეყანაში დარჩენილთა გაერთიანება პროგრამებში, პარტიებში კი არ უნდა გავერთიანდეთ. მეცნიერულ პროგრამებში უნდა გავერთიანდეთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ამ კუთხით პოზიტიურ მომენტად მე მიმაჩნია რომ 6 ნოემბერს უკვე დაინიშნა ფლორენციაში ყოველთა ქართველთა, საქართველოს შვილთა და საქართველოს მეგობართა კონგრესის, მსოფლიო კონგრესის პირველი სესია. რა ვიცი, თუ გაგრძელება ექნება იტალიაში, შემდგომ შეიძლება მილანში, რომში, შემდგომ შეიძლება ეს იყოს საბერძნეთში, როგორც ვთქვათ, სალონიკში, ასევე ათენში, პირიაში, ნიკეაში, ეს შეიძლება იყოს თურქეთის ქალაქებში. Რომ ჩვენ მართლაც დავიწყოთ ეს, რადგან არ არსებობს, ჩვენ ვერ შევძლებთ ვერაფრის, ვერ შევძლებთ დიდი ნახტომის გაკეთებას, თუ ქვეყანაში დარჩენილები და ქვეყანაში დამწასულები არ გავერთიანდით. Უკვე თითქმის რამდენიც ვართ ქვეყანაში, იმდენია ქვეყნის გარეთ წასული. Და ქვეყნის გარეთ გაცილებით მეტი აქტიური ადამიანები არიან წასული და ამათი უგულებელყოფა ჩვენ არავითარ სიკეთეს არ მოგვიტანს. Დიდი გუნდია ძალიან, რომელმაც დაიწყო ეს დიდი პროცესი, მე ამას მივესალმები. ჩვენ 15-20 წელია ვლაპარაკობთ ბატონ მერაბირძენიშვილთან, ბატონ რეზო ჩხეიძესთან, სწორედ ამ საკითხებზე იყო საუბარი, რომ ესე იგი ყოველთა ქართველთა, საქართველოს შვილთა და საქართველოს მეგობართა მსოფლიო კონგრესის შემდგარიყო და ააკვირდით მსოფლიოს 40 ქვეყნის 87 ქალაქში, შეიძლება ახლა მეტია უკვე, თითოეულ ქალაქში 1000-ზე მეტი ქართველი ცხოვრობს. ეს კატასტროფული მდგომარეობაა ასეთი მცირე ქვეყნისთვის. რეალურად ჩვენ ამას თვალი უნდა გაუსოროთ და უნდა გავაკეთოთ, უნდა მოხდეს დიდი ერთობა ქვეყანაში დარჩენილთა და ქვეყნიდან გასულთა. დღეს ქვეყნიდან გასულ ადამიანებს უდიდესი სიკეთის მოტანა შეუძლიათ ქვეყნისთვის ინვესტიციებით დაწყებული პროფესიონალიზმით და იმ გამოცდილებით, რომელიც მათ დაუგროვდათ. იმიტომ რომ ხოსახტაცებით უკვე ისინი აღარ საუბრობენ არც ამერიკაზე, არც გერმანიაზე, არც რუსეთზე, არც სხვა ქვეყნებზე. ისინი გაცილებით მეტად დარწმუნდნენ იმაში, რომ საქართველოში შეგვიძლია რაღაც სასწაული გავაკეთოთ, თუ ჩვენ გვექნება დიდი ერთობა. დიდი ერთობა ვერ შედგება პარტიების მონაწილეობით და დიდი ერთობა შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ სწორედ მეცნიერებაში. მე აქ დღეს ბატონი პაატა კოღუაშვილი მესაუბრა და გამახსენა ესე იგი ძალიან ცნობილი სიტყვები, რომელიც დაკავშირებულია მუჰამედ წინასწარმეტყველთან. რით იწყებს, რომ ქვეყნის საფუძველი რა არისო? Ნუ აღარ საუბრობ ამაზე, დიდი ფილოსოფოსები რომ ამბობდნენ, რომ
ხალხის და ბრძენკაცთა ურთიერთობა არის ქვაკუთხედი ქვეყნის მომავლისო. ეს იგივეა, მაგრამ აი ბიბლიაში ხომ იგივე წერია, მაგრამ აი თქვა თუნდაც ესე იგი მუჰამედ წინასწარმეტყველი როგორ ამბობს, რა არის ოთხი რამ, რომელსაც ასახელებს. პირველი ეს არის მეცნიერული ცოდნა, ეს არის მეორე არის ხელისუფლების წესიერება, მესამე არის დიდართა კეთილშობილება და მეოთხე არის ლოცვა ხალხის. აი ოთხი რამ, რომელსაც ამბობს, რომ აი ძალიან სერიოზული და ძალიან მნიშვნელოვანია, თუ გვინდა ნახტომი გავაკეთოთ. ყველა ბიბლია, ყველა რელიგია, გითხარით უკვე ფილოსოფოსებზე გითხარით, ყველა ლაპარაკობს ის, რომ მეცნიერება, მეცნიერება, მეცნიერება. ეს უნდა გაცნობიერდეს ჩვენთან ქვეყანაში და პოლიტიკური პარტიებისადმი განწყობა გაცილებით უკეთესი იქნება იმის შემდგომ, როდესაც ქვეყანა გადავა მეცნიერულ პროგრამებზე და მეცნიერული პროგრამებით ქვეყანაში ცხოვრებაზე. ეს არის სწორედ მიზანი ყველაფერი იმისა, რაც ქვეყნის გარეთ დაიწყეს ემიგრანტებმა. ძალიან ბევრი სხვადასხვა ჯგუფი აქ არ არის ერთ ჯგუფზე, ძველი, ახალი, ყველას უნდა მივესალმოთ, პატივისცემა დავადასტუროთ. უნდა ვთქვათ, რომ ვინც ვინც რაზე გვევაწყენინეთ ერთმანეთს დავივიწყოთ. უბრალოდ პარტიებთან კი არ გინდათ ურთიერთობა, არამედ მეცნიერულ პროგრამებთან. ჩვენ ჩავალთ ფლორენციაში და ჩავიტანთ 21 პუნქტიან პროგრამას და დავეთათ პირებით იმ ხალხს, რომელმაც გაცილებით მეტი გამოცდილება მიიღო. არის საშუალება, რომ დარბაზში ჩატარდება დაახლოებით 900-მდე კაცი ჯდება. უკვე ფლორენციაში ვისაც მიწვდება ეს ხმა, უნდა დავიწყოთ ძალიან დიდი მოძრაობა. ჩვენ კოორდინატებს ალბათ ისინიც გამოაქვეყნებენ, სად არის გარკვეული შტაბი. ქალბატონ ლუარანი ჟერაძე ერთ-ერთი დიდი კოორდინატორია. ძალიან ბევრ საინტერესო პიროვნებასთან ამისინ ვესაუბრე. ერთი რამდენიმე ქუთაისელი წასული ჩვენგან, ზოგი 5 წლის, ზოგი 10 წლისი, მაგრამ საინტერესო პიროვნებები. Ну ეს რაც მინდოდა მეთქვა, რომ აი გუშინდელმა დღემ ბევრი რამ შეცვალა და ამიტომ გუშინ საღამოს ეს არ ჩავატარეთ ეს პრესკონფერენცია, თუმცა რაც დავწერე იქ ვადასტურებ, რომ გუშინ ვიყავი ხარაგაულში. ხარაგაულში იყო ტარიელ ხარხილაურისადმი სპექტაკლი ქალბატონმა იზავე ფხვაძემ. ეს მართლაც უნიკალური ქალბატონია და ხმამაღლა ვამბობ ახლა ვის როგორ არ უნდა ეწყინოს, რომ ყველა რაიონს რომ ერთი იზავე ფხვაძე ყავდეს და ყველა რაიონში რომ ხარდაჭერა იყოს ამ 21 პუნქტიანი პროგრამის, სადაც წერია რომ მასშტაბებელი ხელოვანი გავანთავისუფლოთ ხელისუფლების ზეწოლისაგან და ხელისუფლების მარწუხებისგან. აქ კონკრეტულადაა ჩამოყალიბებული როგორ უნდა მოხდეს 21 პუნქტიან პროგრამაში. ჩვენ ვნახავთ მართლა სხვა სიმართლეს ქალაქებსა და რაიონებში. ამას რატო ვამბობ? ვამბობ, ეს არ ეხება მარტო ხარაგაულს, ხარაგაულსაც, მაგრამ არა მარტო ხარაგაულს. მე ვერ გეტყვით, საიდან მოვიდნენ ეს ადამიანები, რომელსაც მე ვხედავ საქართველოს ბევრ ქალაქსა და რაიონში, საიდან მოვიდნენ ეს ადამიანები ხელისუფლებაში. ძალიან რთული და მძიმე სათქმელია, რასაც ახლა ვამბობ, მაგრამ აშკარაა, რომ ეს ადამიანები ცდილობენ, რომ დაიმორჩილონ და რაღაც ზეგავლენა იქონიონ მასწავლებლებზე, სკოლის დირექტორებზე, თეატრებზე, სხვებზე და სხვებზე. ეს კარგ შედეგს არ მოიტანს. მე ამაში გუშინდელმა დღემ და ეს ყველაფერი რაც არის, ნუ ახლა როდესაც ამ დღეებში დაიდო მასალა ჩემთვის უსაყვარლეს ხონის რაიონში, გამგებელი რო ლაპარაკობს ტუალეტთან დაკავშირებით სტრატეგიული პროგრამას ვამუშავებთ, რომ რაიონში ის გაიხსნას, უკვე გასაგებია, რომ რასთან გვაქვს საქმე. ნუ უბრალოდ გულდასაწყვეტია კიდევ ერთხელ მახსენდება ამ დღეებში, როდესაც რეზო ჩხეიძესთან ერთად ვიყავით ჩასული რეგიონებში და ერთ-ერთმა ზესტაფონში რომ უთხრა ბატონ რეზო ჩხეიძეს, რომ მე ამ ხელისუფლების არც ინა ხელისუფლების წამ და არც ამ ხელისუფლების წამსო, და როცა კითხა ბატონმა რეზომ რატო უპასუხა იმან, რომ აი ჩვენ სოფელში გამგებელი გვყავსო, თელისოფლისთვის რომ გეკითხათ ამნაირ კაცს არ დანიშნავდა, ერთ კაცს არ მოვიდო და ასად მისი დანიშნაო. ნუ ბატონ რეზო შეწუხდა, მერე გააგდელეს კიდე არაფერიო, ჩვენო სოფელ იმანში რაიონში გამგებელი გვყავსო, ერთი 100-მდე ცნობილი პიროვნება გაიკითხეთ ვინც არის და ერთ ადამიანს ასეულში თუ მოუნდება მისი შეყვანა ასეულში. იმაზე კი არა რომ დაასახელებ და გამგებლად, აი 100 კანდიდატის როლში არ შეიყვანდაო. ნუ ცნობილი ზესტაფონებზეა ლაპარაკი, ყველა თავის არომადგენელზე საუბრობდა ეს ბატონი. შემდგომ ისაუბრა, დეპუტატი ვქავს, არჩეული დეპუტატი ვქავს, ეს ახლა 7-8 წლის წინანდელი ამბავია, უფრო მეტი კიდე, და ამიტომ დეპუტატი ვქავს, არჩეულიო, ნუ
ასე იგი უბრალოდ ხელისუფლებაზე როგორ შეიძლება მომიბრუნდეს აზრიო, როცა ასეთი დეპუტატი არისო და ნუ მერე კიდე რომ გაყვა ამას ყველაფერს თქვა თუ დედაშვილი დაუცხრევლია ყველა ესე იგი საგრებულოშია შეიძლება რაღაცაში გადააჭარბა იმ პიროვნება მაგრამ ბრძნულად კი გითხრა და მე რაც დრო გადის ვწუნდები ამაში რომ ტვინით გატენილი ადამიანების ქვეყანაში ვინ არიან ხელისუფლებებში ვინ არიან თანამდებობებზე ვინ რას აკეთებს ვინ უფროსება ხალხს ვინ რატომ ითელაპარაკება რაღაც და ამავდროულად ეს არის სამწუხარო ამბავი და შესაცვლელი და კიდევ ერთხელ ყველა შეხვედრის დროს გუშინ ავტობუსით გავემგზავრე ეგეთ და როცა ვესაუბრებოდი ადამიანებს და ისა დავწუნდი კიდევ ერთხელ რომ ეს 21 პუნქტი რომ ხალხმა იცოდეს და ჩვენ მოგვეცეს საშუალება ტელევიზიებით რომ ეს ქვეყანა შეიცვლება, შეიცვლება მარტო იმით კი არა, ეს 21 პუნქტია პანაცეა. ყველა რაღაცაზე დავილაპარაკებთ, შევცვლით ზოგიერთს, დავამატებთ ზოგიერთს, მოვაკლებთ. თავარი ის არის, რომ სრულიად სხვა სიტუაცია შეიქმნება ქვეყანაში და ხალხი დარწმუნდება, რომ ეს შეკრებილად, იმიტომ რომ ამ 21 პუნქტს დღის განმავლობაში რო უყურო სხვადასხვა ტელევიზიებს, სხვადასხვა ტელევიზიაში სათითაოდ ყველა ლაპარაკობს, აქედანაა მოღებული თუ თვითონ მოუვიდა დაზრად, ეს კი არ არის ამ შემთხვევაში თავარი. თავარი არის ის, რომ ყველა ამაზე ლაპარაკობს, რომ ერთად შეკრულად, რომ ეს მოცემული იყოს და ერთ მთლიანობის იმას ტოვებდეს, ეს მხოლოდ მეცნიერება შეკრეს, გააკეთეს და თქვეს, რომ ეს არ არის არც სოციალური პროექტი, ეს არ არის არც ეკონომიკური პროექტი, ეს არ არის რომელიმე იურიდიული თუ სხვა მიმართულების პროექტი, ეს არის სისტემური პროექტი, როგორ შეიძლება შეიცვალოს ქვეყანა. მე ამ საკითხებზე რატო ვსაუბრობ? და ბევრს გაუკვირდა და 1000 მითქმა მოთქმა და რაღაც კომენტარები გააკეთეს კიდე. ჩვენთან ხო ასია რომ საკუთარი თავი რო აჩვენოს, ვიღაცა უნდა გარამცხოს. სხვანაირად ხო არ არის. მე დღეს დავწერე რომ ბიძინია ივანიშვილის წერილმა დააჩქარა იმ თემებზე საუბარი, რომელი თემებიც დღეს ამოვწერე. რომელ თემაზეა ლაპარაკი? ეს გიდებთ Facebook-ზე, დილიდანვე პირველი ეს დავდე სწორედ. პირველი თემა არის ის, აი ნახეთ როგორ დავსვი საკითხი. ქვეყანა მაშინ ხომ არ იღუპება, როცა ხელისუფლების ბუნებრივი ოპოზიცია, ხას უსვამ, ბუნებრივი ოპოზიცია, თემსოფლიოში ასიას მიღებული. ინტელიგენცია, მეცნიერება თმობს პოზიციებს, ტოვებს ბრძოლის ველს და ჯდება ხელისუფლების ნავში. პირველი თემა ეგ არის. მეორე თემა რა შევთავაზე ჩვენ? მეორე თემა იყო ხომ არ გამრავლდა ქვეყანაში მეხუთე კოლონა და ხომ არ ვართ მეხუთე კოლონათა ბრძოლის ახალ და მძიმე დამანგრეველ ფაზაში. რატო დააჩქარა ბატონი ბიძინა ივანიშვილის წერილმანზე საუბარი და რასთანაა დაკავშირებული? ვიღაცას გონია რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილის წერილს ვარჩევთა იმაში. მე გულწრფელად მინდა გითხრათ რომ ეს გუში რაც მოხდა ქვეყანაში, ამას მე ამ ჭრილში განვიხილავ და ცალკე არ მინდა როგორც ზოგიერთი ახლა ავტორიტეტი პოებს, ზოგი იმით, ზოგი ამით, რაღაც წუხლის დღეებია და მე ძალიან დამწუხდა, ყველა უნდა ვიყოთ ამ პოზაში, მე თავიც ვერ მოვიწესრიგე დღეს, საკუთარ თავს იმის უფლებაც არ მივეცი, რომ რაღაც ნუ ერთ სიტყვით აღარ მინდა ახლა ამ დეტალებში შევიდე, რომ აი ესეთი მდგომარეობა რომ არის ქვეყანაში, მაგრამ ხო უნდა დაფიქრდე იმაზე, რატო არის ეს მდგომარეობა? განამარტო ის არის, რაც მოხდა გუშინ, რაც მოხდა, მარტო ეს არის? ნახეთ ირლანდიამ რა გამოაქვეყნა, რომ შეიძლება ეჭვის ქვეშ დადგეს ჩვენი ესე იგი უვიზო რეჟიმით, იმიტომ რომ ერთი თვის განმავლობაში 1000-ზე მეტი კაცი ჩავიდა ერთ პატარა ირლანდიაში საქართველოდან. თანაც გაზეთი წერს, რომ ეს იმის გამო კი არა, რომ ამ ხალხს უჭირს, ესე განი იმის გამო კი არა, რომ ეს ხალხი პოლიტიკური დევნილები კი არ არის, ან უკვე ამ ხაზგასმას აკეთებენ, არამედ ეს ხალხი ამ ჩამოიყვანა გაჭირებამ. ეს არ არის მარტო ირლანდიის მდგომარეობა, კითხეთ პოლონელებს, კითხეთ გერმანელებს, კითხეთ სხვა ქვეყნებს, უკვე გაივსო ქართველობი, დაიცალა ქვეყანა. საშინელი მდგომარეობა, ჩვენ რეალურად ხომ უნდა ვნახოთ რატო ეს მდგომარეობა ამ ქვეყანაში? ხედავთ აგერ რომ სოფლის ქვეყანაში 80% პროდუქტი გარედან შემოგვაქვს. ვიღაცას გონია რომ ხელისუფლება ფეხქვეშ გაეგო რუსეთს, ტყუილი ეს ყველაფერი, მაგრამ ხელისუფლებაც შეიშნო ახლა ეს და გონია ვითომ რაღაცა სინამდვილეში არის ის რომ ხორბალი აღარ იქნებოდა ქვეყანაში, პური აღარ იქნებოდა ამ ქვეყანაში და ხელისუფლებას ჩამოაგდებდნენ და ამიტომ ხელისუფლების და ხალხის ინტერესი დაემთხვა ერთმანეთს იმის გათვალისწინებით რომ შიმშილს შეეძლო ძალიან დიდი ტრაგედია მიეყენებინა. შიმშილში ვარ თითქოსაც, მაგრამ უპურობას პურია დღეს მთავარი კვების საკვები ქვეყნის და ამ უპურობას კი უნდა 30 წელია
ხორბლის გარეშე რო ცხოვრობს და ფქვილის გარეშე რო ცხოვრობს, ქვეყანა, მიწის ქვეყანა, საქართველო, მიწასთან დაკავშირებული ქვეყანა 30 წლის განმავლობაში დამოუკიდებლობის შემდგომ ვინც ვართ, იმათ ამაზე პასუხი არ უნდა ვაგოთ? მე განვიცდი ამას ადამიანურად და მიუხედავად ყველაფერი იმისა, რომ პირდაპირ არავითარი კავშირი არ მაქვს, მცხენია და ვამბობ იმას, რომ ეს არის რეალურად ლახვარე ზურგში დანა ჩაარტყა საქართველოს და ქართველ ხალხს, არის ის მდგომარეობა, რომელიც არის ქართულ სოფელში, რომ ის რაც ხდება ქართულ სუფრაზე, რომ 80% ჩვენი პროდუქტების გარედან შემოტანილია, ტრაგედია ეს ყველაფერი. ჩვენ ეს ბევრ ამას გვაიძულებს დღეს, გაბედულის მოქმედების საშუალებას არ გვაძლევს და ეს გადაიტანეს პოლიტიკაში. ყველამ ძალიან კარგად იცის, ნაცვლად იმისა, რომ გამოდიოდნენ პოლიტიკოსები და ამბობდნენ, ვეუბნებოდეთ ჩვენ მოქალაქეთა კავშირს აღორძინებას, თქვენ გონიათ რომ ოცნებაში სხვა ხალხია და ნაციონალურ მოძრაობაში სხვა ხალხია. გენერალური მდივანი იყო მიხეილ სააკაშვილი, ესე იგი პარტიის, და იქ ყველანი ვინც არის იმ პარტიის ახალგაზრდულ გუნდს რომ ვარტო და რეფორმატორთა გუნდია, რეფორმატორთა იყო თუ არა ეს კიდე საკითხავია, მაგრამ არ მინდა დღეს ამ საკითხებში გავღრმავდე. მაგრამ რეალურად ვინმე პასუხი უნდა მოუთხოვოთ? აი მეცნიერები ამბობენ იმას, რომ ჩვენ არა მარტო პასუხი უნდა მოგთხოვოთ თქვენ, და არა მარტო ის, რომ ამ დოკუმენტებში წერია, რომ ყველა ხელისუფლება, რომელიც მიდის, უნდა გასამართლდეს. გასამართლება არ ნიშნავს დაჭერას, დახვრეტას, ტყვის როლას, რაღაც უნდა გასამართლდეს. შეიძლება ზოგიერთს მადლობა უთხრან, მაგრამ ის, რომ ხალხი ასამართლებს ხელისუფლებას, ეს სისტემა მოქმედებაში უნდა მოვიდეს. არ არის ჭკვიანური, კარგია, ვინ თქვა ეს, მეცნიერებმა თქვა ეს, რატო ეს აუცილებელი? იმიტომ რომ ყველა ტრაბახობს, ვინც დღემდე იყო ხელისუფლებაში, ჩემ დროს აყვავდა, ჩემ დროს გაკეთე. ხლა მე გუშინ ხარაგაულში რო ვიყავი, ვნახე, რომ ხარაგაულის შესასვლელამდე რა გზაც იყო, ჩვენი საქმე არ იყო ეს და ვერ ვაკეთებდით, ის გზა ისევ გაუკეთებელია. ნუნისი საერთაშორისო კი არა, მსოფლიო კურორტი შეიძლება გახდეს, ერთადერთი კურორტია, რომელიც 96-17 წლიდან ამოქმედებულია, გზა არ არის იქ მიყვანილი. ხელისუფლება წინა ტრაბახობდა იმით, რომ ჩვენ გზა მივიყვანოთ, ყველა სოფელში გავაკეთოთ. ნახეთ ხარაგაულის შესასვლელი და ვინც ისმენთ ახლა ხარაგაულში, გეკითხებით, იქ რო გამოდიან ხელმძღვანელები და ჩვენ ეს გავაკეთეთ, სხვა იმაზე არ იყო, რომელი გზაც იყო გაკეთებული მაშინ, ის გზაა დღეს გაკეთებული, რომელიც არ იყო გაკეთებული, გაუკეთებელია. ნუნიში არაფერი არ შეცვლილა უკეთესობისკენ, ისეა გზა ისევ არ არის. კინის ჯვარზე ავდიოდით და საოცრად კარგი მდგომარეობა იყო და დღეს უარესი სიტუაცია და ვერ ავდივართ. ხალხ შევხვდი გუშინ, მე ამ ხარაგაულთან დაკავშირებით ცალკე ვისაუბრებ და ვერავინ ვერ ლაპარაკობს იმას, რომ ვთქვათ რაღაც უკეთესობა არის კუთხით, თუმცა გამახარა ბევრმა რამემ და აი ამის თაობაზეც ვიტყვი, როცა ამ ხარაგაულთან დაკავშირებული იქნება. მაგრამ ამ დეტალებზე ვსაუბრობ, იმიტომ რომ მარტო გუშინ რაც მოხდა, ამან ჩვენ უნდა დაგვაფიქროს ბევრ ამაზე, რატო დაიცალა საქართველო, რატომ გაიყიდა საქართველო, რატომ მოდიან საქართველოში სხვები და სხვები, რატომ შევეგუეთ ჩვენ ყველაფერ ამას, რატომ გვინდა საკუთარი სკამის გადარჩენისთვის ჩამოვიყვანოთ უამრავი ადამიანი, რომელიც ყიდულობს აქ ყველაფერს და მერე აქედან გაშვება მისი ძნელი იქნება? რატომ არის ამ ქვეყანაში მხოლოდ ერთი ბუმი, მშენებლობის ბუმი, რა ქართველებისთვის შენდება რამე? თუ ეს სხვები აკეთებენ ამას, ვინც რამეს აკეთებს, დიდს გზად არამე რაც გადის, ყველაფერი სესხებით, ყველაფერი ვალებით, ყველაფერსთანაც სხვები აკეთებენ, ძირითადში ჩინელები. ჩვენ უამრავი რამეზე გვაქვს პასუხი გასაცემი კითხვაზე და ამას იმიტომ კი არ ვამბობთ, რომ ვინმეს უთხრათ, რომ აი ჩვენ ვეუბნებით, რომ ხალხო, აგერ არის მეცნიერული პროგრამა და მოდი გავერთიანდეთ რა, მოდი მოკიდოთ ხელი, იქნებ საქართველოზე ვიფიქროთ, გადავდოთ გვერდზე, ეს პარტიულობა დამთავრდა, აღარ არის უკვე იმის პარტია, ამის პარტია, ჩვენ ამ პარტიებმა მივიყვანეთ ამ მდგომარეობამდე ეს ქვეყანა და იქნებ ერთხელ მივენდოთ მეცნიერებს, მივენდოთ იქნებ პენსიონულ პროგრამებს. ამაზე არ არის დღეს, ამაზე ფიქრი არის ნაკლები, მაგრამ ფიქრი არის მეტი იმაზე, რომ მე რო ვინც სკამზე რო ზივა, როგორ შევინარჩუნო სკამი და ვინც იბძვის სკამისთვის, როგორ მოიპოვო სკამი. თუ საქართველოს პოლიტიკა ეს არის სკამის შენარჩუნებისა და სკამის მოპოვებისათვის ბრძოლა, მით უფრო დავღუპულ ვართ,
da mitu procir deba beuramezet cu un da picreba. Cueni amutsana arum sakartveloi ikhos metsnieruli programebit martuli kveqana. Sakartvelo ikhos metsnierebaze daqnobili programa. Sakartvelo ikhos inovatsiuri kveqana. Sakartvelo ikhos moazruni adamianebze amqarebuli kveqana. Sakartvelo ikhos nichis zala uplebis. Nichis uplebis kveqana da ara pulis uplebis kveqana romelis dges cuen gvaqs. Ai realurat. Ai ekhla am sakitkhebze rom saubrob. Me vtkvi rom პირველი საკითხი რაც დავაყენი არ მინდა რომ გამექცეს ახლა საათის ის არ მაქვს ამ რაღაც არაჩვენებს შემს ეკრანზე არ მინდა რომ 1 საათზე მეტი გაგძელდეს ეს და პირიქით რაც ნაკლებში დავამთავრებ მაგრამ პირველი საკითხი რომელიც მოვიტანე ვიდრე ამ საკითხებზე გადავედოდი კიდევ ერთხელ მინდა ხარაგაულ შევეხოთო ზოგიერთ რამეს მე გითხარით რომ კონგრესის საკითხი 6 ივლისი 12 ივლის 12 აგვისტოს 6 ნოემბერი 12 აგვისტოს ჩვენ დიდგორზე ვიქნებით. ეს დიდი რამ არის, დიდი რამ არის დიდგორი. Და ჩვენ უდიდესი პატივისცემით უნდა ვიყოთ. ესე იგი მეცნიერები ყველას დიდი პატივისცემით ეუბნებიან, რომ იქ არავის მიპატიჟებ, ახლა მე რო გითხრათ, რომ მეცნიერები პატიჟობთ, ეხლა ეს ხო უაზრობა რა, დიდგორზე ვის ჭირდება დაპატიჟება, ვინცაც აქვს საშუალება და საკუთარ თავს პატივისცემს 12 აგვისტოს, როცა ეს ქართველთა დიდი გამარჯვების და რაღაც დიდი ზეობის დღე არის, ვიყოთ დიდგორზე, ამაზე ცუდი რა არის, ძალას მივიღებთ. 19 ივლისი, გუშინ მე ჩავედი არა მარტო იმიტომ, რომ ბატონი ესე იგი დარიელ ხარხელაურისთვის ეს თავისთავად უდიდეს პატივს ცემ ხელ ესე იგი დამედასტურებია დიდი პატივის ცემა და მიხარია რომ ეს ყველაფერი ხარაგაულში გუშინ საოცრად კარგი სპექტაკლი შედგა, რომ ქალბატონმა იზა ორჯონიკიძემ ასეთ სპექტაკლები გააკეთა იმ დოკუმენტზე, რომელსაც ჰქვია ესე იგი მოქმედების მანიფესტი პატივდების სიგელი რამდენიმე პიროვნებაზე, იქ ბატონ არნოლდ გეგეჭკორზე, ბატონ რომან რურუაზე, ნუ ეხლა ესენი რამდენიმეზე სწორედ ასეთი ისინი გააკეთა, იმიტომ რომ ესენი თავისთავად დიდი მამულიშვილები არიან და ბევრია, რომელიც ამას იმსახურებს და რა თქმა უნდა ეს დიდი ამბავი იყო. ხარაგაულმა კიდევ ერთხელ აჩვენა გუშინ ძალიან კარგი განწყობა და ბატონი ტარიელისადმი ეხლა თაში ეხლა ეს არ არის ვთქვათ მეზობელი ქალაქიდან, მეზობელი რაიონიდან და ეს თუნდაც არ იყო თბილისიდან, ეხლა თიანეთიდან ჩავდა როგორი კეთილი განწყობა ჩამოყალიბდა მის მიმართ დარბაში, მაგრამ ჩვენი ამოცანა იყო გუშინ, რომ ჩვენ გაგრძელება მიგვეცა და როგორც ერთი დიდი ამბავი დაიწყო იქ, ესე იგი რკინის ჯვართან დაკავშირებით. რკინის ჯვარი ხომ ეს უნიკალური ადგილია, ეს ხო ბიბლიური ადგილია საქართველოში. თქვენ წარმოვიდგინეთ პირველი საუკუნის 30-იან წლებში, 30-40-იან წლებში, პირველი საუკუნის აქ ანდრია პირველწოდებულმა, სვიმონ კანალელმა და მათათამ, ესე იგი რკინის ჯვარი აღმართეს, რკინის ჯვარი უნიკალურ ადგილზე. ეს დიდი ძალის მქონე, მართლაც ბიბლიური ადგილია. და მე ამის თაობაზე შევიტყვე, ჩემ და სამწუხაროდ მანამდე არ ვიცოდი და შევიტყვე 2000 წელში და 2000 წლიდან მოყოლებული, ნუ ერთი რამდენიმე თუ გამომჩა, თორე ნუ ამდენია იმის შემდგომ 22-23 ასულა ახლა, ნუ ესე ყოველ წელს 19 აგვისტოს, ანუ ფერის ცვალებას დიდი სურვილი გვაქვს, რომ ქვეყანამ ფერი იცვალოს, ჩვენ ავდივართ რკინის ჯვარზე და ბატონ ტარიელ ხარხელაურს ვთხოვეთ, რომ დიდგორზე ხვდებით 12-ში, მაგრამ 19-ში უნდა რკინის ჯვარზე და რკინის ჯვარზე საღამოს იქ ბევრნი ვართ ხოლმე. წინა ამაზე 200-მდე ადამიანი ვიყავით და უკვე ადრე 1 და 2 კაცი თუ ადიოდა, ეხლა 3-4000 კაცი როგორც წესი და როგორც ჩვეულებრივ ადის უკვე ამაზე. საწუხარო გზა ისეთი არ არის და ძალიან კარგს იზამს ხელისუფლება, ადგილობრივი ხელისუფლება თუ ამას მოაწესრიგებს და გააკეთებს. მე კიდე ერთხელ მინდა დიდი მადლობა უთხრა ამ შემთხვევაში ორი ხაზით გავაკეთო მადლობა. პირველი ბატონ დავით სახვაძეს და მერე მეორე ჩვენ ტექნიკურ უნივერსიტეტს და გავიხსენო მინდა ბატონი არჩილ კოსტავა. რატომ ვაკეთებ ამას? იმიტომ რომ როდესაც განთავისუფდა და მივხვდით რომ შესაძლებელი იყო საჭირო ხარაგაულში გამგებლის, მე მიუმართე მაშინ ბატონ არჩილ კოსტავას და უთხარი რომ იქნებ გყავდეთ ვინმე ხარაგაულში რომ გამგებლად გამოგვადგეს. თქვენ მიეცით რეკომენდაციას, კაცი უნდა იყოს მეცნიერიც და უნდა იყოს ორგანიზატორიც და თუ ასეთ პიროვნებას სამეცნიერო საბჭოზე იმსჯელებთ, ნახავთ, იფიქრებთ, მიცემთ რეკომენდაციას, მე ბრმად დაუჭერ მეთქი მხარს. ასეც მოხდა ბატონ დავით სახვაძეს, სახელმწიფო პრემიის ლაურეატი იყო მაშინ, მეცნიერი სერიოზული, ძალიან ისეთი პატივისცემითი დამოკიდებულებით ტექნიკურ უნივერსიტეტში
და ხუთი შვილის მამა, ნუ ჯერ ერთი ხელოვნებასთან დაკავშირებული მთელი ოჯახი რა, საოცრად საოცარი ყველა პარამეტრის და განზომილების მიხედვით, რაც ოჯახისთვისა საჭირო, ნუ აი როგორც საჩვენებელი ოჯახი და მე მინდა კიდე ერთხელ ვთქვა, რომ აი რატომ აქვს მეცნიერებისადმი კარგი განწყობა. მე ვერ გეტყვით, რომ საქართველოში უკეთესი გამგებელს და მერს ხარაგაულისთვის, ვიდრე მეცნიერებმა ეს გააკეთეს, მე ვერ შევარჩევდი. მეცნიერებმა ეს გააკეთეს და ძალიან ცოტა ვინმე ვიცი საქართველოში ისეთი მერი და გამგებელი წესიერებით, პატიოსნებით, მაგრამ შეჭამეს. Da, vin ce ჩამეს, ისინი ახლა საპატიო მოქალაქეები და ისინი ხდებიან, იმიტომ რომ ვინც არიან ხელმძღვანელები, მაშინ ერთად იყვნენ. Მე ძალიან ბევრ რეგიონში, იმერეთში, რომ ნახე ადამიანები, რომელსაც ვიცნობდი ახლა ღვთისმსახურებით იმერეთი მაინც ვიცი და ვინ რისი გამკეთებელი იყო, ადამიანებს, რომელზეც ჩვენთან იტყოდნენ, რომ არაფრის ნდობა არ შეიძლება, გამგებლები და მერები და ისინი გახდნენ უცბად. Ну, არაუშავს, ну, არ არის ახლა საქართველოსთვისა ეს უბედურება, თორე ჩემთვის არ არის ეგ ტრაგედია. Magra მე დღეს ვამბობ, რომ ბატონმა დავით სახვაძემ მაშინ დაიწყო ეს კარგი პროცესი, ყველა გამგებელი და ბატონი ტოგო, რომელიც შემდგომ იყო გამგებელი და ვინც კი იყვნენ ყველანი, ჩვენ რაღაც საოცარი, მე მახსოვს ახალგაზრდები, როგორი ახალგაზრდული ისინი მოვაწყვეთ იქ და ძალიან გული მწყდება, რომ იგივე იმ ახალგაზრდების ძალიან ბევრმა ნაწილმა თამაში დაიწყო იქეთ აქეთ, მაგრამ გუშინ ზოგიერთმა ვერ შეძლო მოსვლა ჩვენთან იქ, რომ მოსულიყო, იმიტომ რომ ასე არ შეიძლება, რომ რაღაც ღუზა უნდა ჩაუშვათ, რაღაც უნდა გქონდეს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ ჩვენ ხარაგაულში გუშინ ვიყავი, მე ვიყავი წასული, იმიტომ რომ ეს 19 აგვისტოს, ეს უნდა მთელ საქართველოს მოვდოთ ჩვენ, რომ საქართველოში არის ადგილი, რომელსაც კი არ რკინის ჯვარი, სადაც ესე იგი აი სამმა ასეთმა აი რაღაც ისტორიულმა პიროვნებამ, სამმა ასეთმა ისტორიულმა პიროვნებამ რკინის ჯვარი აღმართა პირველი საუკუნის 30-იან წლებში და უნიკალური ადგილია იმერეთის, ყველაზე მაღალი ადგილია ირგვლივ რაღაც საოცრად და ჩვენ რომ ყოველ 19 აგვისტოს ფერის ცვალებას იქ ავდივართ, ესეც ძალიან, ამიტომ ჩვენ მოემზადეთ ამისთვის, ვისაც საშუალება ექნება კიდე და ვინ შეძლებს, ძალიან კარგი, შეიძლება რომ მანამდე დიდი დრო არ არის, მაგრამ ბევრს გაუჩნდეს ამის სურვილი. ჩვენ წინა საღამოს ავდივართ ხოლმე იქ, სამეცხვარი უკვე და ვატევდ ღამეს ტყეში, კარვებში, სადაც როგორც ხეცების ახლოს როგორც სიტყვიან, მაგრამ ისინიც კი პატივით ეკიდებიან აი ასეთ შეკრებებს. ჩვენ მე ეჭვარმოპარება მაშინ, რომ წელს გაცილებით ბევრნი ვიქნებით და მით უფრო ბატონი ტარიელისგან, ბატონ ტარიელ ხარხელაურისგან მივიღე სიტყვა, რომ ნუ თქვათ ის შეძლებს ამას. მე მახსოვს ერთხელ რეზო ჭეიშვილი იყო ამოსული და აღფრთოვანებული დარჩა, ერთ კარავში ვიყავით, ეს უნიკალური პიროვნება და იქ დიდი ლოცვა შედგა მაშინ კახეთის ერთ-ერთმა მეუფემ შეასრულა და აღავლინა ლოცვა და თელიღამე იმაში ვიყავით. Ну, ციტყვით, უნიკალური ადგილია, ვინ როგორ გააკეთებს, ვინ როგორ, მაგრამ ნუ ეს ძალიან სერიოზულია. Ну, ამ საკითხებისთვის ვიყავით წასული. ბევრი მე შევხვდი გუშინ. Მე მიხარია ის, რომ წეღანაც გითხარით, ბევრი რამ შეცვლილი ვერ ნახე და სამწუხაროა, რომ შესასვლელი გზა, ანუ ეს ხო სირცხვილია ხალხო რა, ანუ ესე იგი რომ ჩვენ 2003 წელში უკვე ეს გზა და უფრო მანამდე გერმანელებთან კავშირში გავაკეთეთ როგორც ხარაგაული ბორჯომის თხე პარკის ამის ეგიდით და ვერ მოხერხდა რომ 3-4 კილომეტრი იქამდე მაშინ ხელისუფლებას გაეკეთებინა იმ ხელისუფლებას და მერე შემდგომა ხელისუფლებამ რომელმაც თქვა რომ აი ეგ რამდენი წელი გავიდა 2003 წლის შემდგომ 20 წელია ხომ 20 წლის განმავლობაში ვერც ერთმა ვერ შეძლო ეს გაეკეთებინა და განსაკუთრებით ნუნისამდე გზა რომ მიეყვანა ზვარე ხო დაიკარგა საბძოლელი იყო ჩვენთვისაც ეს და ჩვენს გარკვეულწილად გული მწყდება ამაზე რომ ვერ შევძელით ამის ისა, მაგრამ ნუ რამდენი რამეა, რამდენი საშუალებებია, რამდენი რამ არის ჩვენ ნუნისი გავაკეთეთ, იმიტომ რომ თელი საქართველოსთვის იყო მაშინ შემოძახილი, იმით რომ შეხედეთ რისი გაკეთება შეიძლება. მე ამ დეტალებს რატო უყვევი? გამიხარდა გუშინ ერთი რამ, რომ იქ ბატონი კურტანიძე იყო, ძალიან საინტერესო ახალგაზრდა, რომელიც უბისიდან არის და რომ გნახა მოვიდა დაგველაპარაკა, რომ კითხე კარგი და ისინი რა არის და ამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, რომელიც ამ ხელისუფლებასთან არის დაკავშირებული და თქვა, რომ ჩემი ოჯახიო იტალიაშია წასული და უცხოეთში არიანო, უბისიდან ხალხო, უბისიდან წასული სამუშაოდ. ესე იგი ჩვენ რეალურად ამის ნახევარი არ იქნებოდა წასული ჩვენი სოფლიდან, რომ არ მომხდარიყო, როგორც კი მოვიდა ნაციონალური ხელისუფლებაო,
იქ არის ერთი მალხაზი, უნიკალური პიროვნება, ნუ არ ვიცი ხა, ასე როგორ შეძლოა ამ ახალგაზრდა კაცმა რაღაც გაეკეთებინა, როგორც გუშინ საუბრობდნენ, მასე იქაურია უბისელია, 50 კაცი ყავს თურმე თუ რა, ნუ ყოველ შემთხვევაში 30-40 კაცი ყავს დასაქმებული სერიოზული ხელფასით, 1500 ლარის და მეტი ხელფასი რო არის დასაქმებული ეს მალხაზი, გზად რომ მივდივართ, ყოველთვის ფიქრობდი, რომ რატო ეს ბევრი ხალხი და იმის გამო, რომ ნატურალურია პროდუქტები და იმის გამო, რომ იაფია პროდუქტები და კიდე ერთად როგ ნახე, რომ უბისიდან არიან დასაქმებულები და ამ ახალგაზრდა კაცმა საოცარი რამეები გითხრა ამ კურტანიძემ, რომ აი რაღაცა თქვა, რომ ჩვენ გაცილებით უკეთესი მდგომარეობა გვექნებოდა ეხლა, რომ ეს ვინ არის, ხელოსანია უბრალოდ და აკეთებს იქ ეხლა დარბაზი გავხსენითო რაღაც უნიკალური ისეთი, რომ თქვა საქართველოში ძალიან ცოტა არის, იგი მალხაზის იმაში ეს კომპლექსია გაკეთებული და ის ამბობდა, რომ როგორც კი მოვიდა ეს ხელისუფლებაო, 130,000 ლარი ერთ პატარა რესტორანს თუ სასადილო რა ვიცი რა იყო მაშინ, ესე იგი 130,000 ლარი ჯარიმა დაადო, ჯარიმა. და უთხრესო, რომ ჩვენ დავალება გვაქვსო ეს ყველაფერი, თანაც გენერალურ პროკურორთან იყო დაკავშირებული, ვერავინ ვერ ეკარებოდაო, მითხრეს ზოგიერთ პიროვნება, ვისთანაც მივიდნენ და თქვეს, რომ გენერალურ პროკურორს აქვს დავალება სააკაშვილის, რომ 2 მილიარდი თუ რაღაცა უნდა მოგროვდეს და ასეა ფული მოგროვებული, წარმოგიდგენია. და ეს ხელოსანი ამბობდა, რომ მთელი ხელმძღვანელობა რესტორნის გაუცებულია და ამბობდნენ, რომ აი ასევე რო ყოფილიყო ნაციონალური მოძრაობის დროს, რომ არ გვავიწროებენ ახლა, არ გვართმევენ ფულს, ზედმეტი ისინი არ არის. ჩვენ სხვა საქართველოში ვიცხოვრებდით, ეს არ ესმით იმ ადამიანებს, რომლებიც ვინმე ზგონია, რომ ვინმე სააკაშვილის წინააღმდეგ, იმ სააკაშვილი უკვე იმ განცხადებებით, რომელსაც აკეთებს მეწოდება. დღეს ქალბატონ თინა თაღაძემ რაღაც მასალა გამომიგზავნა, საინტერესო პიროვნებაა და მართლა ძლიერი განცხადება გააკეთა დღეს, როგორც ესე იგი აი პროფესიონალმა და ორი რა მინდა გითხრათ, ორ პროფესიონალზე მინდა ვისაუბრო აი ამ დეტალში. ახლა ერთი ქალბატონი თინა თაღაძე ნაღდი, როგორც იტყვიან სატელევიზიო და ჟურნალისტი ნაღდი, მაგრამ არ გაიყიდა ამ ქვეყანაში, არ მიეყიდა არავის და წავიდა და იტალიაში ოჯახში მუშაობს, ნამდვილი ჟურნალისტი. და დღეს გააკეთა განცხადება და თქვა, 90%-ზე მეტიო, ყველას იცნობს თანაც, ყველას მიმართ აი მახსოვს როგორი გასეთი განწყობები ქონდა და ყველას თქვა, ესენი ჟურნალისტები აღარ არიან უკვე, ესენი პოლიტიკოსებზე უარესები არიან დღეს უკვე, წარმოგიდგენიათ როგორი განცხადება და დაესენი ჟურნალისტები და რაღაცენი. მაგრამ აი მაინც პროფესიონალიზმი, ასეთი ადამიანები დასაფასებელია, რაც თქვათ გითხარით ერთი პროფესიონალი და მეორე. მე გითხარით თქვენ, რომ აი ეს საქმე მეთქია, რომელიც არის თქვათ აი გამოძიებასთან, ეს არის სასამართლო, რომ წაშლილია ქვეყანაში იმის დასტური, ამას ნელ-ნელა გაიგებთ. მაგრამ მთავარი რა არის, დღეს ვნახე ერთი ფეისბუქზე ვნახე ბატონ თეიმურას კირკელიას, ესე იგი სტატუსი ვნახე რა, ჩანაწერი რა, გული მომიკვდა, ვიცნობ ამ კაცს, წესიერს, პატიოს ამ კაცს, ძლიერ სპეციალის, პროკურატურაში იყო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი, ესე იგი ბატონი ჯამლეთ ბაბილაშვილის პერიოდი იყო, მე მგონი მე ბატონ ჯამლეთს ვიცნობ ქუთაისიდან და ის ძალიან წესიერი კაცი იყო. იყო ესე იგი აპარატში მუშაობდა, უშიშროების აპარატში მუშაობდა, მაშინ როდესაც უწესიერესი კაცი იყო უშიშროების აპარატის ხელმძღვანელი. ანუ ისეთი პოსტები ეჭირა ამ კაცს დღეს, ამის ნახევარი ვისაც ჰქონდა პოსტები, უწესო კაცი, ვინც იყო მილიონერია. დღეს ეს პიროვნება, რომელმაც ეს გზა გაიარა, ტელევიზიაში პირველ არხზე მუშაობდა, სახელმწიფო ტელევიზია როცა იყო მაშინ, მუშაობდა, უმაღლესი თანამდებობები ეჭირა და ძალიან საინფორმაციოსა რაღაცა, როგორც მახსოვს მე ბატონი ნიგზარ ფოფხაძის დროს და იქ მაშინ შემთხვევითი ადამიანების და ისეთი მაღალი რეიტინგული და ყოფილი საბჭოთა სივრცეში იმ პერიოდის ტელევიზიაზე ამბობენ, რომ ანალოგი არ ჰქონდა საბჭოთა პერიოდში და იმ დროს მაღალი ისინი ეჭირა. ამ კაცმა თავი რო ერჩინა, გადაწყვიტა, რომ ტაქსისტობა დაეწყო და გაიარა ყველაფერი. ერთი მანქანა ყავს, ნუ რა ვიცი, გარეგნულად რასაც ხედავ, ნუ რო დადის ისიც საფიქრებელია, მაგრამ ნუ გადაწყვიტა, რომ მეტი გამოსავალი არ აქვს ადამიანს, იმიტომ რომ არ ჭირდებათ პროფესიონალები, არ ჭირდებათ ამისინი და წავიდა, გადაწყვიტა ტაქსისტობა. და იმის გამო, რომ რული მარჯვენა მხარეს აქვს, ჩაუჯდა სამივე, სამი პიროვნება და 200 ლარი დააჯარიმეს მეოთხე მეხუთე დღეს, ამას სპეციალურად აკეთებდნენ. ამოიგვეს ძალიან ჭკვიანი კაცი, ეგ პროკურატურაში მუშაობდა, გამოძიება ყველაფერი და იცის და ესე იგი აღმოაჩინა, რომ ეს სამივე კაცი მერიის თანამშრომლები არიან, რომლებიც სამსატრანსპორტო სამსახურში არიან, გული მოგიკვდება,
გული მოგიკვდება იმაზე რომ ამ რანგის პროფესიონალმა ამაზე არ გაფიქრებთ ბატონებო ჩვენ ვინც ლაპარაკობთ ამ იმაზე დღეს ის რაც მოხდა გუშინ ეს ხო არა პროფესიონალიზმის შედეგია ძალიან ბევრი არა ყველაფერი ეხლა როდესაც გამოდიან ისინი და ლაპარაკობენ რომ ეს მოძველებულია და გამოდიან და ამბობენ რომ ჩვენ დიდი ხანია ვთავაზობთ ხელისუფლებას რომ შესაძლებელია მარეგულირებელი კანონები და რეგულირების ესენი და არავინ ყურადღებას არ გვაქცევს რომ ეს არ არის დაბალი პროფესიონალიზმი არ არის ჩვენ პასუხისმგებლობა არ გვეკისრება გუშინ ყველაფერი იმაზე რაც მოხდა და ვისაც გიკვირს რომ რა დროს დღეს საუბარია იმაზე ბიძინა ბიძინავანიშვილის წერილზე ავსაუბრობ მე მე ბიძინავანიშვილის წერილზე გეტყვით ჩემს მოსაზრებას, აი ცოტა მოგვიანებით, მაგრამ მე გეუბნებით, რომ ქვეყანაში ეს მდგომარეობა რომ არის 30 წელია, ეს არ არის მარტო ამ ხელისუფლების, 30 წელია, მდიდარი მდიდარი რომ ხდება, ღარიბი კიდე უფრო ღატაკი რომ ხდება, ეს პროცესი არ გაფიქრებთ ბატონებო, არ გაფიქრებთ ეს პროცესი, ვიმეორე მდიდარი კიდე უფრო მდიდარი და ღარიბი კიდე უფრო ღარიბი ხდება. რატომ? რატომ და აი რაც აქ გვიწერია პირველ იმაში რომ ქვეყანა იღუპება მაშინ როდესაც ინტელიგენცია მეცნიერება ტოვებს ბრძოლის ველს და ხელისუფლების ნავში ჯდება დღეს ყველა ამას ყველას არ ეხება შეიძლება რა ცოტა ასეთი ჩვენ ნახეთ ჩვენთან ბევრი ხმაურით მოსული მაგრამ მე რა ცოტა გვერდი რო დაიჭირა მეცნიერთა კონგრესთან რომ მაინც ვაკვირდება იმიტომ რომ ვიღაცა იკყავს აკყავს ოჯახში რა დგინდათ რა რომელი ოჯახში და სამე რომ მოაწყობენ პოზიცია არის პოზიცია მეცნიერი ხარ ესე იგი დღეს ესე იგი დუმილში და ვინც ინარჩუნებს უყურებს და ხედავს ამას მონაწილე რო არის ეს გასაგებია მაგრამ პოლიტიკოსე უფრო ავანტიურისტია ის მეცნიერი რომელიც ყველაფერი იმას შეფასებას არადებს რაც ხდება დღეს ამ ქვეყანაში ჩვენი უბედურება დღეს ყველაფერი არის დაკავშირებული ინტელიგენციასთან ინტელიგენტი არის ის ვინც ხალხს იცავს ხელისუფლებისგან მე ამდენი ადამიანი რომელიც აი ჩემი ახლობლები რომ იყვნენ აი თითქოს რომ მეგონა რომ ძმაძმასთან რომ დაგილაპარაკნია ისე არც მოუკითხავს ვინმეს რომ ასე დღეში ვარ სახლიდან მასახლებენ აი ერთი რამე არ მო ოღონდ ბიძინავანიშვილზე რამე რო წამოგხდეს შეიძლება ქუჩაში რამე დაგარტყას და ისეთ სტატუსებს წერენ ესე იგი მე ხო ვიცი რომ ერთი 10 წარმომადგენელი ინტელიგენციის მომაგრებულია ჩემზე რომ ესე იგი რაღაცა წერონ ცუდი და რაღაცა კი ღმერთმა ხელი მოგიმართოთ არა მაქვს მე ამის პრობლემა არ მიცხოვრია ესე რომ თქვენი შემეშინდეს თქვენ თვითონ თქვენ თავს იღუპავთ მაგრამ თქვენ ღუპავთ ბიძინა ივანიშვილსაც ვიმეორებ ღუპავთ ბიძინა ივანიშვილსაც ბიძინა ივანიშვილი კი არა ყველა ხელისუფალი ვინც იყო ქვეყანაში დღეს გამსახურდიაც კი შევარდნაძე მით უფრო და სააკაშვილი კიდე უფრო მოტაშეებმა დაღუპეს მხარდაჭერებმა ვითომ გვერდით რო ედგნენ სინამდვილეში დღეს ვიმეორებ ესე იგი ჩვენი მეფეები და წინაპრები ხალხში გადაცმულები გადიოდნენ რომ ხალხის აზრი გაეგოთ თქვენ ატყუებთ ხელისუფლების წარმომადგენლებს ოდესაც ჩვენი პრობლემა რა არის ბიძინავანიშვილის წელთან დაკავშირებით მე რაც თქვია ეს ეხლა ვამბობდი რომ ქაბატონ ძალიან ბევრი იმას უთხარი ეს და ჩემი პოზიცია რა არის ეს წერილი არის ნაფიქრალი ბატონ ბიძინავანიშვილს ასეთი აკადემიზმი წერილი ჯერ არ დაუწერია მე მისი განცხადება ასეთი წერილი არ მახსოვს. რა თქმა უნდა, თუ მიზნები ისა აქვს, რასაც მე გულისხმობ, და მაგრამ თუ მიზნები ისა აქვს, რაც დღეს განაცხადა სუბარმა, ჩვენ დეტალებში ვიცით, რა საუბარი შედგა ბიძინა ივანიშვილთან. ეხო დაღუპა დღეს სუბარმა, რაც თქვა რა, დაღუპა. ესე იგი, სუბარმა ყველაფერი იცის, იქ რა საუბარი შედგა ელჩთან. მე იმის მომხრე არ ვარ, რასაც ის ელჩი როგორც იქცევა ეს არ არის ამერიკელების დამოკიდებულება მაგრამ სუზარმა დღეს ასეთი სისულელე ხო თქვა რა სისულელე ყველანაირად ბიძინა ივანიშვილს მტრობა თუ გინდა აი ეს უნდა გააკეთო რომ ჩვენო თუ ჩვენ დაგჭირდება ყველაფერს ვიტყვით რა საუბარი იყო იქ იმიტომ რომ სიტყვა სიტყვით მიწერია ჩვენ დეტალებში ვიცით ყველაფერი რა იცით თქვენ დეტალებში ესე ბიძინა ივანიშვილმა გითხრათ სი ბიძინა ივანიშვილის გამო წამოდით იქედან ბიძინა ივანიშვილის წერილი თუ გულწრფელია თუ ის მისი დაწერილია და არის ახავს მიზნად რაღაც ახალი პოლიტიკური გუნდების და რაღაც ჩამოყალიბებას ეს საქმეკნოდ კარგი წერილია და ეს საფუძველი შეიძლება გახდეს იმისი რომ დღეს ორ პარტია შეუძლია ქვეყნის გადარჩენა ვინ არის ეს ორი პარტია ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ან ორთავემ უნდა თქვა არჩევნებში მონაწილეობაზე უარი
an me osnebu naționalul mozdrovis armadgilebs utkhari amisin tken gindat osnebis damarcheba qela presvis zadvar har miigo darchenobshi monatsileba me utkhari ki magram mere radats adit me utkhari dan visats gindat kitkhet tu naționaluri mozdrovoba ar miigebs monatsileobas archenobshi otsnebas 5-7% meti aravin ar mitsebs khmas da pikrda ori să amit gesmere, da, mire, da, martali harum, magram, verga ma, se sazru, arg, verga ca, simte politico se via rahatmetki, tkentan. Igive se ugne, bidro, bidzina, Ivanishul, zdresa aux, okros hana, im toasazri citrum, masogurs, dam puznebel, sim partii, se ugne, mimarto, stavis partii asta, unda tkvasrum, ce în erticeli, ertice angarișe perioadă, gavidet, boem zadot, seriozul lui Svis Adgan, ce în verșebzelit, heli supleba varda, verșebzelit, Romai didi ertoba shegvekna da aset dapirispireba gzeldeba da am dapirispirebis gamo iqupeba kveqana modi chven ar meiugot mon chatvalet rom natsionali mozdrobas aravin ara irchevs magram tkven patroni garetkavt da isini ar moktsemen uplebas rom an ertma an meorem an ortavem ertat monatsileoba ar meiugot amiton chven kharxsia bevri ram damokidebuli tkens rom gadagarchinot da svebis rom magram tkven motasheebi da gupaven batonebo când da grupa venes motașebi, rasat se hlas, carcovli gundi rogamo, ikedan da kidero izdebian, eseni kadruluben da laparagoben, esum tu es gundia, romelsat, tu ai ragat imedeb, sam harept, tu când da grupul hart, mașinu prometates, patun bidzinevanișul se unebiru, da grupul ikera, tu când sakutari tavi da grupa, tu gasa gebe, am gram, kvehanas ide uprum zimem de gumare obașia lenet. Hla, megit hare, tu e nerti, me am kit hub dav suida, kit e ufru gavag zele, tam sa ubas magram, romar gamig zele des, me ore, homam bubt, homar gamarov da, kuega naši mehute kolona. Da, ako vidit batonebo, bidzina Ivanishul, smadluba, imestu isu, man kit e ufru ili ufru gahada, iz politikuri zale bi vin vina. Erti politikuri zala gamodisne, id da pirtu iribat, artkams Amerikas, da, zegi, da savlec, da, Sigi utevs rusets, nu e sari americuni da dasauluri mehute kolona, meori aris romelit pirdapir tu irirba, chenih bulat tu, avit svadasva pormit, ghia tu chenih bulat, sigi artkams, sigi rogorc githari, terti America artkams, meori rusets artkams, magram aris zala romelit, rusets pirdapir tu irirba takebs. Rom ai să ikneba, ai să ikneba, da, ama și ce da sam suharut. Zalim beuri, ce mi ah, nacional bi avut, da, arminda, erteti gadace ma githa tam esin, mero uhure, kola pers bi picre. Rogor șeiz leba, America zea saubare, halho. Rogor șeiz leba, Europa zea saubare. Rogor smet imat u eunebi, național lepsta imat rom, tkven, ruset si ase rula paragob, ruset azliere. Iet aliele, ma gargat mitresmet kirom, da, wambu pehma maglarom, ruset ma. Ruset Sakartvelos istoriaši iseti ubeduri roli ar sheusrulebia rogolit sheasul 1924 წლის განმავლობაში რატომ იმიტომ რომ რუსეთის ლანძღვით ხელისუფლებაში მოდიან ანტიქართული ძალები ეხლა უკვე მოდიან რუსეთის ლანძღვით ხომ მოდიოდნენ ანტიქართული ძალები ეხლა უკვე გადაიხარა და ძალიან ხალხშიც უკვე ძალიან დიდი ეჭვი გაჩნდა ამერიკა ევროპასთან დაკავშირებით და ეხლა უკვე ამერიკის და ევროპის ლანძღვით მოვნენ ანტიქართული ძალები Chven unzimesi rame gvoxin. Es ortave mekhute kolona. Erti ari rusuli mekhute kolona, tavis megobrebi romelits qaws imastan ragat saubroben amas da meori aris dasavluri mekhute kolona. Es am kolonebi zomi midis ekhla imashi. Akamde iqo sva mimartulebis zomi. Chontan qolapeli unda gaiqos. Ai akamde rogor modioda gamsakhurudia gaqves partia gaqves orat. Garedan moxta es qolapeli da atakes ertmanets. Shevardnadze-ის დროს, გაყვეს Shevardnadze-ის ნაწილი, დაატაკეს ერთმანეთს, Saakashvili-ის დროს, გაყვეს და დაატაკეს ერთმანეთს, ეხლა ბიძინევანიშვილი თვითონ მიდის ამ გზით, ხობს და გარკვეულ პერიოდში მე დაატაკებიან ერთმანეთს, ვეღარ უნდა მივხვდეთ იმისი, რომ ამათი გონება ვერ ცვლება იმას, რომ ამას ვერ გაცდა, ამ ტექნოლოგიებს ვერ გაცდა, რა დროს ამაზეა, სიკეთით გამარჯვება ფორმულა მეცნიერებმა რატო შემოიტანეს, იმიტომ რომ გამარჯვებას მაშინა აქვს ზალა, როცა სიკეთით იმარჯვებ. Შეიძლება გამარჯვო ფულით, შეიძლება დაპირისპირებით, შეიძლება ლანძღვით, გინებით, ესე იგი ქუჩით, ქურდებით, რა ვიცი, რა ისაც გინდა იმით გაიზარდო, ესე იგი გამარჯვო, მაგრამ სიკეთით გამარჯვება არის საქართველოს გადარჩენა.
სიკეთით გამარჯვებასთან ძალიან ცოტა ვინმეა დაკავშირებული დღეს პოლიტიკური ძალებით. ჩვენ დღეს კითხვებსთ, ბატონებო და თქვენთან ერთად კამათს ვიცხებთ. Მე მზად ვარ რომ ამ საკითხებზე ვიკამათოთ და ვთქვა, მე გითხარით რომ თუ ბიძინა ივანიშვილის წერილი გულწრფელია, ვიმეორებ. ეს არის ნაფიქრალი წერილი. Ai amisim, ramdenime pironeba soeunebode meune, gamodi sasrapo tkvi ra kargia, mudmivat lanzgav bidzinevanishvilis, metkhari mi aravis ar ulanzgav. Bidzinevanishvilis lanzgaven da angreben iseni vins tash sukravs da vins mas akebs. Me vambob, vambobdi da vambob, arasdro skhvaze an mkonia. Bidzinevanishvili khaerevi chirdeba kveqanas magram ara politikashi. Politikashi bidzinevanishvili ari damangreveli am kveqnis da angreb sakutar tavsats. Ღმერთმა ქნას მე ვწდებოდი. ეს ჩემი პოზიციაა ბატონებო, ხო? არავის არ ვახვევ ან რა უფლება მაქვს თავზე რომ მოვახვიეროთ. არ იცინობს, არც ხალხს იცნობს, არც იცის, არც ქართული კულტურა, ხელოვნება ისე არ იცის. ბევრი რამ, რომელიც მისთვის აუცილებელია, როგორც ხელმძღვანელისთვის, ეს ყველაფერი უცნობია, არ იცის, ეს ხალხს არ იცნობს, არაფერი არ აქვს და ამ დროს იღებს ისეთ გადაწყვეტილებებს და რაღაც ისეთ შტაბეშტილება მოჩება, რომ ხანდახან რაღაც თვითონაც ირწმუნა, რომ ვიღაცა არის, არავინ არ ვართ ბატონებო ჩვენ ამ ქვეყანაში. ეს დავით აღმაშენებლის ქვეყანაა და არავინ არ ვართ ჩვენ ამ ქვეყანაში, ჩვენ ვართ ამ ქვეყანაში რიგით ჩარისკაცები. Ვინც უფრო მეტად თვლის საკუთარ თავს, პრეზიდენტი იქნება, პრემიერ-მინისტრი იქნება, თუ ვინმე, უკვე თავში აქვს ავარდნილი. Ჩვენ ვართ ყველანი რიგით ჯარისკაცები ამ ქვეყნის. ჩვენი ამოცანა არის მეცნიერებაზე დაყრდნობით წავიყვანოთ ქვეყანა წინ. ეს არის ამოცანა. დღეს ყველას აქვს საშუალება, რომ ჩვენ მეცნიერები რას ამბობენ? დღეს საჭიროა ისეთი პოლიტიკური გუნდი, რომელიც დიდ ნაგავს, პოლიტიკურ ნაგავს, რომელიც დაგროვდა ქვეყანაში, დანაკარგის გარეშე გადაამუშავებს. და ვამბობთ, ივანიშვილიც საჭიროა, სააკაშვილიც საჭიროა ამ ქვეყანაში, არავინ არც უნდა გავაგდოთ, არც უნდა გვინდოდეს. მე მეცოდებ რა განცხადებებსაც აკეთებს სააკაშვილი, ნუ ისე შტაბიშტილება მრჩება, რომ სადღაც სხვაგანაა უკვე და ცუდია, ძალიან ცუდია, იმიტომ რომ ის ქვეყნის პრეზიდენტი იყო და განვიცდი ამას ყველაფერს, რომ ადამიანურად, მით უფრო რომ ბევრი საუბარი შეხვედრა ჰქონია და ჩემს მიმართ კეთილზე კეთილი განწყობა ჰქონდა და პირველი მთავაზობდა ამას, გაზეთებში წერდა, რომ შენ იყავი პრეზიდენტი და მერე მე ვიქნებიო თუ რაღაც ამისი, და მე არ მაქვს, მე უბრალოდ არ მწამდა არასდროს, რომ ვთქვათ, მე უბრალოდ მე მწამდა, რომ იგი გარედან იმართებოდა და მე მას ვეუბნებოდი, რომ გარედან მართული ხელისუფლება ამ ქვეყნისთვის ვერ იქნება და არც ვარყოფდა ის, რომ გარედან იმართებოდა. მე დღესაც ხმამაღლა ვამბობ, მე ამ გზით მივდივარ, ამას ვამბობდი მუდმივად, ვერავინ ვერ მეტყვის, რომ სხვა პოზიცია მქონდა, რომ გარედან მართული პოლიტიკოსი დღეს ქვეყნისთვის უბედურება. ეს სხვანაირად, სხვა ის წარმოუდგენელია. მე ბევრი რამ მინდა დღეს, ახლა რომ უსმენ მაგალითად, ახლა მე რომ დღეს როგორ გითხრათ, ახლა რა ვთქვა, გვარები არ მინდა ვასახელო, იმიტომ რომ პატივისცემაც მინდა დაუდასტურო ამ ხალხს, მაგრამ მინდა ვკითხო ერთი, ესე იგი ბატონ ნათელაშვილს მინდა ვკითხო რა. ესე იგი, როდესაც გამოდიოდი და ამბობდი, რომ მე თუ პრეზიდენტად ამირჩევთ, ბიძინა ივანიშვილი იქნება პრემიერ-მინისტრიო, მაშინ არ იცოდით საიდან იყო? მაშინ არ იცოდით ბევრი ფული რო ქონდა? ა ესე იგი, როცა არ მიგიღო და თქვა, რომ მე ერთი კაცი ვიცი პოლიტიკაში, ვინც პოლიტიკაში გამდიდრდაოდა თქვენ დაგასახელად, იმის მერე გადავეკიდეთ. მე თქვენთვის არაფერი გაუკეთებია ესეთი რამ, როგორიც მე პრაქტიკულად განადგურებულია მთელი ჩემო, მაგრამ მე არ ვარ ის პიროვნება, რომ გავბოროტდე რაღაც პირიქით. მე ვამბობ იმას, რომ ერთი საშუალება მიეცეს მეცნიერთა გუნდს და ყველა თავის ადგილზე იქნება და შეიძლება ბიძინა ივანიშვილი ყველერთეთი ყველაზე დიდი განზომილების პიროვნება დარჩეს, ისევე როგორც მიხეილ სააკაშვილიც ძალიან თავის ადგილს დაიჭერს, არაფერი ის არ იქნება. ჩვენ არ გვაქვს ბატონებო ისეთი ფუფუნება, რომ ასე ვებრძოლოთ ერთმანეთს და ესე ღიად იყოს და ყველაფერი ეს იყოს კამისთვის ბრძოლა. არ არის ეგ ამის ისე. მე ამიტომ ესე იგი დღე ამ დღეებში როცა ვისმენ ამ კიდე თქვათ, რომ აი ესე იგი ჭიაბერაშვილი, ნუ არ ვიცი რა გითხრათ ახლა. ჩვენი ტრაგედია იცით რა არის? რომ თქვენ რაც ქართლის დედასთან დაკავშირებით და არა მარტო მასთან დაკავშირებით თქვით, რომ პასუხი არ მოგთხოვეთ და დღეს ტელევიზიებში რომ ხართ, დღე და ღამ და გამოდიხართ, ესეც არის პოლიტიზებული ტელევიზიები, თორე როგორ შეიძლება აბა ერთი რომელიმე მეცნიერი, ესე იგი არ ვიცი მე, ინგა გრიგოლია, რომელიც 1000 ჯერ მითქოს და ვიმეორებ, იგი ინგა გრიგოლია მთვლიდა, რომ მე ვიყავი ყველა საუკეთესო რესპონდენტი.
Era ყველაზე საუკეთესო რესპონდენტი გუბერნატორობის გამო ვიყავი? Ну თუ თქვათ ანალიზი მქონდა და რაღაც და ახლა რა თუნდა ამას თქმა რომ ყველაფერი სიებია დაწერილი ვინ შეიძლება გამოიყონონ ვინ შეიძლება არ გამოიყონონ თორე როგორ შეიძლება დღეს ტელევიზიებში გამოყავდეთ ის ხალხი რომელიც ჯერ რუსეთს აქებდა მერე ამერიკაში გადაბარგდა მერე ისევ რუსეთში გადმობარგდა მერე ისევ ამერიკაში გადაბარგდა კაცმარიც სად არის როგორ შეიძლება დღეს ტელევიზიას ქვეყანა გინდა და ქვეყანა გიყვარს გამოყავდეს ის კაცი რომელიც ლაპარაკობდა რომ ბიძინა ივანიშვილი ასეთი და პრემიერ მინისტრი და ეგერი მეორე და ალაპარაკებთ იმას და ნუ დედა და ასეთქები მესვის ხალხო რა პოლიტიკაა ეს ისე იგი აი გაუცებული ვარ პირდაპირ და ისე იგი სიტყვათა სიმრავლე კი იცის მით უფრო ამ ნათელაშვილმა და მე ვარ ის პიროვნება რომელმაც ნახე რომ აი საათზე რო იყურებოდა სააკაშვილი მოდის არჩევნების წინა პერიოდში მეც როგორც პრეზიდენტობის კანდიდატი ვიყავი და რაღაც ინდენი რამე აქვს ნაკეთები კარგი და ჭიაბერაშვილზეა ლაპარაკი ხო ეხლა გამოდიან თქვა და აი დღეს ძალიან ბევრი რეპრესირებულებზე ლაპარაკობენ და იყო თელიამბავი და ასე შემდგომ და მე ვამბობ ერთ რამეს რომ ჩვენ დაგჭირდება ბატონებო და მე მეცნიერებთან ვაპირებ და ლაპარაკებას რომ აი ამ 30 წლის განმავლობაში რეპრესირებულთა მემორიალი უნდა გავაკეთოთ ქვეყანაში. უამრავი ადამიანია, რომელსაც უღირსა და მოექცა, როგორც წინა ხელისუფლება, საწილებით ნაწყლებს ეს ხელისუფლება, მაგრამ რეპრესია გაგზელდა. მე ამას ვისა აქვს ამის თქმის უფლება? რა თქმა უნდა, ვიღაცას აქვს. მეც მაქვს, რატომ? იმიტომ რომ 1995 წელს, როდესაც დავით აღმაშენებლის ძეგლი გავხსენით ქუთაისში, როდესაც აღვადგინეთ გელათის აკადემია, როცა დავით აღმაშენებლის პროსპექტი გავხსენით, ერთადერთი პროსპექტი ახალი, დავით აღმაშენებლის სახელობის ყველა გადაკეთებულია, რომელიც მაშინ გაიხსნა. ძალიან ბევრი რამ კიდევ აღარ მინდა ჩამოთვალო აი იმ პერიოდში, როცა ერთი რიგითი ქუთაისელი, თქვათ აი ბიუსტი დავდგით, თქვით რომ აი ეს ოთარი მეობა რომ ქვიოდა, იმიტომ რომ ეს იყო მეფის ძეგლი და მეორე იყო აი ქუთაისელის, აი როგორც თქვა და სისხლით, ხორცით და განწყობით და გუნებით მეობა და ამავე პერიოდში ჩვენ რეზო ჭეიშვილმა, ესე იგი რეზო ჩხეიძემ და აი ძალიან დიდი ძიების და შემდგომ აღმოაჩინეს სადაც დახვრიტეს 37 წელში ადამიანი ჯერ კიდევ უფრო ადრე იქ ხვრეტნენ, მე 37 წელში და მუხრანის აგარაკზე გაიხსნა მემორიალი რეპრესირებულთა მემორიალი და 95 წელში თქვით ჩვენ რომ საქართველოში უნდა დამთავრდეს რეპრესიები, სამწუხაროდ არ დამთავრდა. რეპრესია მარტო ის კერ არის ტყვიას რო ესვიან, რეპრესია არის როცა სისხლი შრება. დღეს საქართველოს მოსახლეობის სისხლის გაშრობის პერიოდია, ამას ქვია რეპრესია სისხლის გაშრობით. სისხლით დაღვრით ხო იყო? ეს არის სისხლის გაშრობით, ეს არის ყველაზე მძიმე რეპრესია. წყევლა ხო გახსოვთ როგორი იყო? შენი სისხლი გაშრა, ეს ითვლებოდა ყველაზე მძიმე წყევლად. და აი დღეს ეს პერიოდია. ჩვენ რაღაც სხვანაირად უნდა გავიაზროთ ეს, რომ საქართველოს ისტორიაში მართლა დარჩეს. ჩვენ ყველანი დღეს ისევ ლაპარაკობთ სტალინური რეპრესიის, რომელ სტალინური რეპრესიის იმაზე ლაპარაკობთ დღეს, როდესაც აეგერ გვყავს უამრავი რეპრესირებული ადამიანი და მილიონობით რეპრესირებულია უკვე სისხლი უშრება. მე მის დამცველი კი არა ვარ, რაც მაშინ მოხდა, მაგრამ ეგეუნებით დღეს რა მდგომარეობაც არის ქვეყანაში და ამ იმას ვეხები ამ იმაზე მეცნიერებს რომ მოუსმენენ და მეცნიერებთან ერთად ნესმენ პროგრამებზე, როცა ქვეყანაში სხვა სიტყვა, სხვა სიყვარული, სხვა განწყობა, სხვა ურთიერთობები ჩამოყალიბდება, გაცივდა ეს ურთიერთობები, ადამიანები ჩაიკეტენ საკუთარ თავში, პრობლემები ჩაკეტეს ადამიანებში, ადამიანებში ჩაკეტეს პრობლემები, ადამიანს უკვე საშუალება არ აქვს ვიღაცას გაენდოს, ვიღაცას დაელაპარაკოს, ვიღაცას რაღაც აუხსნას. აი ხო გეუნებით, მე ჩემს მაგალითზე ვნახე, აგერ ისეთი ხალხი რაღაც ხო ხლა ვამბობ იმას, რომ მე ყოფილი გუბერნატორი შეიძლება ნუ მის გარეშე დავრჩე, მე არ მინდა დღეს გისაუბროთ, მაგრამ ჩვენ დღეს ყველა დეპუტატ, ყველა პარლამენტარს გეუბნებით, მოქალაქეთა კავშირიდან იყავით, ნაცმოძრაობიდან იყავით თუ ოცნებიდან იყავით, გეკითხებით. 4 წლიანი სესხი მაქვს აღებული, ჩემზე ხო არ არის მარტო ლაპარაკი, ბანკში 5000 ლარის ფარგლებში ავიღეთ და ჩემი 560 ლარი და რომელსაც ვიღებ დეპუტატობის გამო 560 ლარს. ესე იგი დამჭირდა თანხა და ავიღე 5000 ლარი წინასწარ. 4 წელი გადის, გადახდილი მაქვს პროცენტი 4000 ლარი და ძირი მაქვს გადახდილი 600 ლარი, ხო 600 ლარიც არ არის. გესმით რა
ra sabanco sistema a kveqanashi ra ukenit am khalks თქვენ რომელ დეპუტატს რომელიც დამოუკიდებელ საქართველოს დეპუტატები იყავით მეც ვიყავი მაგრამ ერთი თვე ვიჯექი იმ პარლამენტში და წუხვარ რომ წავედი იმ პარლამენტიდან თუმცა ქუთაისი მიყვარდა და ამის გამო დროებ ვინც პარლამენტში იყავით ვინცაც ეს გესმით დღეს მიაწვინეთ ხმა თქვენ ახლობ იმას და უთხარით რომ ეს საბანკო სისტემაა ხალხო თქვენ ხომ ძალიან ბევრს გამოტანილი გაქვთ ხო იცით ეს როცა მოვა სერიოზული ხელისუფლება გაარკვეს რომ 100 და 200,000 ლარი არ ლოქონდათ გამოტანილი ეს ხომ აი მიკროსაკრედიტო ბანკებში გაქვთ მე შეტანილი და იქიდან ხო ხუჯერ და ექვს მაგი ფული და ეს ხო თქვენი ისინია თქვენ ხომ არამარტო სადეპუტატო თანხას იღებთ ბევრს არამედ სესხები აიღეთ და ეს სესხები ზოგიერთი რამე ჩვენ ხალხს მოგვეცით სესხები აიღეთ და ახალი ბანკები შექმნით მე საკრედიტო და ისინი ეს ხომ გადაბრუნებული აზროვნების ქვეყანაა ხალხო ეს ხომ არ შეიძლება საკუთარ ხალხს გაუკეთო თქვენ ეს ხო გააკეთეთ როდესაც გამოჩნდება რომ დამოუკიდებელი საქართველოს პერიოდში დეპუტატი ვინ გახდა და დეპუტატობის დროს რამდენი აქვს აღებული სესხი უნდა ჩავთვალოთ რომ ძალიან ბევრი ეს სწორედ დაპროცენტებისთვის აქვს ესეი მევახშეები გახდნენ ესენი მევახშეები ჩვენ ამიტომ ჭირდება შიშველი ხელიანეთა წესიერი გულის წესიერი პატიოსანი ადამიანების ხელისუფლება ამიტომ ვამბობთ რომ ბელადები ფულზე არიან ორიენტირებული ესე იგი როდესაც თქვა ფულიანი ისევ ფულის შონაზე ლაპარაკობს და ფული დღეს პოლიტიკაშია როგორ ფიქრობთ თქვენ ახლა ახალ მოძრაობას რვა აყალიბებენ ისინი ახლა მინდა ვკითხო ყველას ოცნებაში თუ ოცნების გარეთ ახალი მოძრაობა კი არა ოფისები კი არა დღეს დიდი ფულის გარეშე ვის შეუძლია ესეთი რამე ხო გეუბნებით ასეთი დიდი მეცნიერები ასეთი კორიფეები იყვნენ დაკავშირებული და ელემენტარული რამეები ერთი ოფისის იმას ვერ ახერხებენ ამათ საიდან აქვს ხალხს რომელზეც ძალიან ბევრ პიროვნებაზე იქ ვინც არის პროფესორს აქვს შემთთვის თქვამი იგივე დიდგორზე ბატონი ცინცაძე იყო მეგონი პროფესორი რომელმაც მითხრა რომ ამ კაცმა წერა კითხვა არ იცის ბიძინავანიშვილ მექსიაში როგორ შეიყვანაო ეს ხალხია დღეს რომელიც რას უშვებით ხალხო ამ ქვეყანას თქვენ ამაზე არ უნდა ვიფიქროთ აი რატომ მოხდა გუშინდელი ამბავი რატომ მოხდა ხო უნდა ვიფიქროთ ეს არა რატომ მოხდა ყველა როდესაც ხედავს თავის მეზობელი რომელიც არაფერი არ იყო და ვიღაცის გამო გახდა ყველაფერი წიგნი არ წაუკითხავს განათლება არ აქვს ხო ჩვენ ხო იმაში არ ვცხოვრობთ სხვა პლანეტაზე არ ვცხოვრობთ ვინც ხელი ხო ყველანი გვიყურებენ როგორი ვიყავით სკოლაში როგორი ვიყავით ინსტიტუტში როგორი ვიყავით მეზობლებში როგორი ვიყავით მეგობრებში როგორი ვიყავით სამსახურში უბანში რაღაც დააშემდგომდა ერთ ადგილზე რომ კარგი აზრი არ აქვს ის ადამიანები რო გავსეთ ხელისუფლება ხალხო თქვენ როგორ ფიქრობთ ეს საკუთარ ოჯახში რო ამბობენ იმას რომ მე იმ ქვეყანას რა უთხრა სადაც ჩემი შვილია დეპუტატიო მე მომისმენია ეს მე რა გინდა ახლა მე აი ეს არ არის საფიქრებელი ვის უკრავთ თქვენ თავს თქვენ მტრობთ ბიძინა ივანიშვილს მე გითხარით თქვენ რომ იმ წერილს უბედურება მოყვება თუ ისე გაგძელდა როგორადაც გარკვეული ჯგუფები მისი პოლიტიკური გუნდი ყველაზე მეტად ბიძინა ივანიშვილს დასვრის დაანაგვიანებს და დაღუპავს მისი პოლიტიკური გუნდი აქამდე აკეთებდა ამას და გააგრძელებს მომავალში მე წინა გადაცემის დროს ვთქვი და ბევრმა ადამიანმა ეტყობა ისი არიან ასე იგი ამით როგორც თქვენ გაჟღენთილი ვიღაცას მხარი დაუჭირონ რა ვთქვი წინა გადაცემაში დააგვირდით ყველაფერს შეიძლება ბევრ ამაზე ნაწყენი ვიყო მეთქი. სისხლი ძმობა გვაქვს მე და გიაკობახიძეს ერთმანეთის მიმართ და გული მტკივა ბევრ ამაზე. არაკაცურად მოიქცა მეთქი, მაგრამ იგი კაკების აგენტი გამორიცხულია მეთქი. ანუ მე ვთქვი ყველაზე კარგად, მე ამ შემთხვევაში და იქ პიროვნებებმა დაწერეს ვერ ხედავ, ესე იგი როგორ გინდათ თქვენ ვერ გამიგია, როგორ გინდათ ხალხო რამ გადაგრიათ ამ ფულის და ფულიანების მიმართ რამ გადაგრიათ ვიმეორებ ბიძინა ივანიშვილმა 7 მილიარდამდე ფული დახარჯა საქართველოში 7 მილიარდი ფულით რო სამუშაო ადგილები შექმნა როგორც მინიმუმ 1 მილიონი ადამიანი იქნებოდა დასაქმებული ხელფასით 3000 ლარი და მეტი ყოველწლიურად შემოსავალი
am halchizgan, cu aravin ar zavi doda, ca ne zgaret, nu, ati hutmeti procenti tu zavi doda, vin zavi da schwa quag dat geboda, ce schwa quag va na vikne bodit. Magram, vime oreb, ramuki vidat, da, ist azari agușena, ragaț agușena, tu când da hupet pe zine manișuli. Tore, ciclianii adamene, bi rocopilitne, mi sirguliu, me, ar saravitari, suli, ar coni, ar sadreda, ar sehla maximitoro, ist politica rumensa, hvelaze, gargi cine adeba, me, badri patraka, ciulmeșe, muntavaze. Da, mitra, tavizruze, nona gaprindașul, svidre, ethoda, modi, ștapši, ragacan, vehla, izarut komso, ștapši, ștapši, no, mitra, ștapši, hemzvol, tanam de obaze, modi. Ne utharu, čveni ideologia, ganskoje bulie. Tkven gindat khalki iqidot. Me am gzaze ar var met khekhla es. Mis sitotskhleshi maqs kho datsairali da mere rom miqta rom e martali viqavi. Qelaze bolos visats elaparaka da mezurnishvili parlamentshi qavt. Misi mama ismenda saubars, rodesats me melaparakeboda batoni Badri Patarkatshvili rogor velaparake gamsufrebuli darcha es da utkhari ro tken sakutar tavsats gupavt da tkveqanasats gupna ro Badri zlieri katsi iqo im tvalsazrisit rom man 2-3 dges mere damireka da mitkhra rom sheda programats gaqs bolo dolaramde mat programashi vdeb gigzavni tvitvinav somkhetshi dajdeba esi ki chamodis imashi Londonshi Da, ro tsavedit ojakhit, teli ojakhit tsamodi mitkhrets, miivedit ojakhit, chera ar momtses isini etqo da ispenden ablaparaks da ar momtses. Pirveli imas da avtekhe mere teli ambavi da meoreze me da chemi bichi miivedit, viigebt uke imas rakve vizebs da sam dgheshi unda chavidet somkhetshi da tvitrunavi da im dges viigebt me gveuneba amas kho gadamotsmeba zneli ar ari rodis viqavit imashi shesuli didi britanetis am vizebis samsakhurshi Rom im dges zustat daigoba Badri Patarkatshvili da iman mitkhra pirouneba mints gvazlebda am imas vizebs kvitkhra ro rasasauli rame mokhta dgeso Badri Patarkatshvili daigoba Londonshio da me davi bifikre ra ari da ro gamoved ikedan Gia Qobakhidze soret dgev batoni mamas qopili parlamentis tavdomaris da tes umralvesobis mamas daureke da utkhari ro ak telefoni ar mkonda da ase mitkhres metki kio soria udas პირდაპირ აი სავიზო სამსახურიდან მასთან მივედი იქეთ. Ანუ ის მიხვდა ბოლოში, მე ვამბობ ერთრამეს, რომ ჩემთვის მიუღებელია ადამიანი, რომელსაც დიდი ფული აქვს და ამ ფულით აკეთებს იმას კი არა, რაც ქვეყნისთვის იქნება კარგი, არამედ მისი პოლიტიკური რაღაცეებისთვის იქნება კარგი. Მე არ მინდა ვიფიქრო ეს ბიძინიავანიშვილზე, მაგრამ ფაქტია, დღეს ნებისმიერი ადამიანი, ეხლა ეს ბატონ ბიძინას ეთხობა ირგვლივ სხვა ხალხი იყო და ასე შემდგომ და ანუ ამას მინდა დავაბრალოთ, თორე ნებისმიერი ადამიანი, ვისაც არ უნდა მიცე დღეს იმდენი მილიარდი, რამდენის დახარჯა ბატონმა ბიძინიავანიშვილმა და უთხრა, რომ ამ ქვეყანას მოახმარეო, რაშიც ბატონმა ბიძინიავანიშვილმა პირველ ეტაპზე დახარჯა, იმაში $1 არ დახარჯავდა. მაგრამ შემდგომში კანონი როგორ არის ასე დროს, შენ ქმნის სამუშაო ადგილებს, ხალხს ასაქმებ, გარეთ არ მიდის და საშემოსავლო რაც შემოვა ბიუჯეტში, აი იმპულს ახმარ კულტურას, ხელოვნებას, რელიგიას და ამავდროულად რამდენი იქნებოდა თქვენ კარგად იანგარიშეთ 1 მილიონი სამუშაო ადგილი, 3000 ლარი მინიმალური ხელფასით, 3000 ლარზე, ესე იგი დაახლოებით 600-700 ლარი მოუწოდა საშემოსავლო, ხომ? 1 მილიონი გადავარ 600-700 მილიონი. Წელიწადში რამდენი იქნებოდა? 7-8 მილიონი წელიწადში იქნებოდა. უკვე რომელიც ბიუჯეტში შევდოდა მარტო საშემოსავლოდან. ამიტომ უნდა უსმინოთ მეცნიერებს. აი ამიტომ გვინდა ჩვენ, ამიტომ არის, ამიტომ ვიკლავთ თავსორეთ. დღეს პარლამენტში მოხვედრას თუ სწორი გზით არ წახვალ, ძალიან ადვილია. ძნელია სწორი გზით წახვიდე და პარლამენტში მოხვდე. ძნელია ეს. Რომელი გზაა სწორი ქვეყნისთვის? პიროვნებისთვის, ვისაც განდიდების მანია აქვს, ურჩევნია, რომ წავიდეს არასწორი გზით და შევიდეს პარლამენტში. ზოგმა იყიდა ადგილი, ზოგმა რაღაცა და შევიდა პარლამენტში. ეს ძალიან ადვილია, ძალიან ძნელია. წახვიდე იმ გზით, რომელიც ქვეყნისთვისაა, კარგია და გააკეთოს. მეცნიერები სწორედ ამას მოუწოდებენ და მეცნიერები ამას ეძახიან პიროვნებათა პარლამენტს.
ჩვენ ვერ შევძელით გვინდო და საჯარო ბიბლიოთეკაში არა გვაქვს საშუალება ფული გადავიხადოთ, გვეგონა რომ მეტი მხარდაჭერა ექნებოდა მეცნიერთა წინააღმდეგებს, მეტი მხარდაჭერა ექნებოდა გაზეთის დაბეჭდვასაც, მეტი მხარდაჭერა ექნებოდა ტელევიზიასაც, ნუ წუხარ მე ამას ჩვენ არავის არაფერს არ ვეხვეწებით, აბსოლუტურად არავის, მერტმა ყველას ხელი მომმართოს, ჩვენ ვამბობთ რომ ჩვენ არავის მხარდაჭერა არ გვინდა, ჩვენ გვინდა ერთი რა მონაწილენი გავხდეთ პროცესის, მონაწილენი გავხდეთ თავისუფალი ტელევიზიის შექმნის, მონაწილენი გავხდეთ მეცნიერთა კონგრესის პროგრამების დაბეჭდვის, მონაწილენი გავხდეთ ყოველთა ქართველთა საქართველოს შვილთა და საქართველოს მეგობართა მსოფლიო კონგრესის ჩატარების, მონაწილენი გავხდეთ იმისა, რომ შეიცვალოს კანონმდებლობა, მონაწილენი გავხდეთ იმისა, რომ დაიწეროს ეროვნული დოქტრინა, ქართული დოქტრინა დაიწეროს, მონაწილენი გავხდეთ იმისა, რომ კონკურენცია, ანუ მონაწილენი, ეს თანამონაწილე იყო პროცესის. ამას ვთავაზობთ. მე ამისი არ მინდა დღეს გითხრათ, მაგრამ აი ამ პანდემიასთან დაკავშირებით ერთმა პიროვნება მითხრა, რომ ამდენი ფული შემოგვივიდა, რაღაც მიტინგს ვატარებთ იმას, რაღაც. მე ვიფიქრე, რომ შეშლილია ქვეყანა. ეხლა როდესაც ვთქვათ, ვიმეორებ, რომ ისეთ გრანდიოზულ პროგრამულ იმას ვერ ეხმარები, ისევე როგორც ვამბობდი, გურამ ქართველიშვილი, მოსპეს კაცი ადამიანი, რომელსაც პირველმა არ ხმა და ხმა ვერა მოიღეთ ვერავინ, მეც და ბევრმა სხვა ვინმე, ხომ? და ათასნაირად შეუმცირეს და ათასი რაღაცეებით გააკეთეს, რომ კაცი იღებდა ისეთ ფილმებს, რომელსაც ხახაგაზდები უნდა გავზარდოთ და რაღაც. კატასტროფაა ეს, კატასტროფა, ხომ? ხომ აი ეს მოხდა, ყველაფერი მოხდა ის საწინააღმდეგოდ, ანუ ის რაც კეთდება ქართული მხარდაჭერა არ აქვს, რაც არის ხმაურიანი ყირილით, ვითომ რაღაცა და პოლიტიკური ისინი რო აქვს საფუძვლები, იმას ეხმარებიან, გვერდში უდგანან, იმიტომ ცხოვრობთ ქვეყანაში ეგრე. არავინ არავის არაფერს არ შეგეხვეწებათ. და არც არავის არ შევეღოთ, ჩვენ ბატონო ვახშეს უთხარით ამისინი, რომ ბატონო ვახში საკმარისია, რომ წერილი გაიგზავნა, თუ აქვს ღირსება და რა იმონაცოთ, რომ მე უნდა გამოვაქვეყნოთ სია, ვის დაეგზავნა ეს წერილები და იცოდეს ხალხმა და იქედან ვინ რა გააკეთა. ჩვენ რა არასორს ას გავაკეთებთ, მაგრამ ეს იქნება. და არა ის, რომ ვიღაცას ვეხვეწოთ, უთხრათ თხოვოთ, არა უშავს. ესე იგი, ჩვენ ვამბობთ, რომ ცალი ფეხსაცმელი რო ვიაროთ, ფეხშიშველი რო ვიაროთ, არ გადაუხოთ ამ გზიდან, რაც მოგვეცემა საშუალება გავაკეთებთ. მე თუ ამ, ეხლა ვიწყებთ ამ პროცესს, თუ ამ 1,328,000 დოლარს, მე პირველ რიგში ვაპირებ იმასე, ჯერ არ ვიცი მაგრამ, რადგან ყველაფერი ამ დოკუმენტებში არის იმაზე მინიშნებული, რომ მუმლაძე, რომელიც შემდგომ მოვიდა გუბერნატორი, მან 1,328,000 დოლარი დაუკარგა ქვეყანას და მე კი ჯარიმა დამადეს, ანუ უფროსორად ბაჟიც გადახდა მე და მაკისრეს, დააკვირდით როგორი სასამართლო გვაქვს ჩვენ, თუ ისინი გადაიხდიდნენ, აგ რა წავიკითხეო, თუ ისინი გადაიხდიდნენ ბაშ 2500 ლარი უნდა გადაეხადათ და მე 5000 ლარი დამაწერეს. ამ დოკუმენტებში წერია ყველაფერი. ეს ისეთი 500 გვერდია, აი რომელიც მართლა ღირს დისერტაცია დაიცვას ვინმემ, რომ რა ვინ იყო და რა იყო, რას ქვიედა საქართველოს სასამართლო. აი ყველაფერი როგორ მოიძეს გვარების მიხედვით, ვინ იყო ის სულწაძე, რომელსაც არც ვიცნობდი, რომელსაც მიიღო ეს გადაწყვეტილება პირველი და 1,328,000 დოლარი და მერე უკვე იგივე სულწაძე აიძულეს, მერე შევხვდა, მითხრა, რომ მე რა ვქნაო, მომკლავდნენ, ეს უარ გამეკეთებიაო და აი ეს იყო ყველაფერი ამის იმით. მე ამას არ დავთმობ იმიტომ კი არა, რომ ეს 1,328,000 ვინ მიცა სახელმწიფო მოხელეს, მე თუ თქვა როგორც გუბერნატორმა მოვიგე 1,328,000 დოლარი, ეს იყო იმერეთის მასშტაბლებების, იმერეთის კულტურის, სპორტის წარმომადგენელი, ვინ მოგცა უფლება, რომ ეხლა მე შევიტან სწორედ, თუ ეს მე არ ვიცი, ეხლა ადვოკატებთან არც უმალავ ამ იმას, რომ ბატონი თემურ ბურგულიას, თემურ ესე იგი მონიავას ველაპარაკე დღეს, ძალიან საინტერესო პიროვნებას იქ, ბატონი თამას ქოქოშვილია, რომელთანაც ადრე იყო, დღეს კიდე სხვა პიროვნებებია, ამის თაობაზე ვნახავთ. და აი აღარ ვლაპარაკობ იმას, რომ 10000 ლარი 280 ლარი ჩამოჭრით, მე მეგონა რომ ეს გამოცემული წიგნები, რომელიც ჩემთან დაკავშირებული არ არის, ჩვენ ერთ დიდი სპორტსმენის იუბილე აღნიშნეთ, არ მინდა იმაზე და ის მასალა გუშინ უნდა დამედო, მაგრამ მთლიანად რა წერილიც გავაგზავნე, იმიტომ რომ ჩვენ აღსრულების ბიუროს რო გავგზავნე წერილი, გუშინ რომ მივედი, გუშინ წინ იუსტიციის სახლში, ეს წერილი არდებს
აღსრულების იმაზე არ დევს და მე იმ წელს გამოვაქვეყნებ ახლა პრესაში რომ ხალხს არ ეგონოს რომ გაჩერებული ვარ და ან ვინმე რაღაცა ვინმე გაგვაჩერა და ან ამდაგვარია მაგრამ 10000 ლარამდე ჩამომაწერეს 280-284 წლის განმავლობაში 10000 ლარამდე ყველაფერი უკანონოდ მანადგურებენ ესე იგი წარმოიდგინეთ თქვენ რომ 2004 წელში 2004 წელში მიღებული გადაწყვეტილება 2019 წელში დაიწყეს ფულის ჩამოჭრა. მე მეგონა რომ სტამბისკენ მიდიოდა ეს თანხა და ვიყავი გაჩერე. ეხლა გავიგე. არც შემატყობინეს ესენი არაფერი. აი რატომ ხდება ყველაფერი ის რაც გუშინ მოხდა ბატონო. რატომ არის ყველა აკელკელავებული ქვეყანაში? როგორ არის არაპროფესიონალიზმი? როგორ არის რომ გეხვეწებიან თქვათ ეს პროფესიონალები ვინც ამ ეს საქმე იციან? იმდან გამოდიოდა ახალგაზრდა გოგონა ქალბატონი და ამბობდა იმას რომ ვეხვეწებით პარლამენტს და ხელისუფლებას რომ რეგულირების ახალი წესებია საჭირო მიიღეთ არ მიიღეთ ხომ არ მიიღეთ ის ესე იგი ამდენი ფული იხარჯება და რამ სამაშველო სისტემა როგორ ქონია კიდე რის იმედი უნდა კონდეს ადამიანს ესე იგი ერთი აბრალებს იმას იმად გაკიდეს მეორე ადამიანები იღუპებიან ხომ მაგრამ ვიმეორებ ჩვენ რა თქმა უნდა როდესაც დავინახეთ რომ ადამიანი ჩვენს წილ დაიღუპა და სისხლით დაიღუპა. ამას ყველანი და შეშფოთებული ვარ და ეს არის სწორი, ლოგიკური, მაგრამ ქვეყანაში არსებული მდგომარეობის სისხლის გაშრობის დიდი პროცესია. ჩვენ ეს პროცესი არ არის ესე იგი მხოლოდ ერთი პოლიტიკური ძალის. ეს პროცესი არის დაკავშირებული მოკავშირთან. ეს პროცესი არის დაკავშირებული აღორძინებასთან, მის ლიდერებთან. ეს პროცესი არის დაკავშირებული ნაციონალური მოძრაობასთან. ეს პროცესი არის დაკავშირებული ოცნებასთან და ვამბობ ხმამაღლა ძალიან ბევრი პიროვნება დადგება დრო თუ დაიჭერენ არ დაიჭერენ ეს თავარი არ არის მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი საქართველოში როგორც სააკაშვილი იმისთვის კი არა აი იმისთვის უნდა იყოს დაჭერ ძალიან ბევრი რომ საქართველოს მოსახლეობის გენოციდი მოაწყვეს გენოციდია ეს რომ დაიცალა ქვეყანა და გენოციდია ეს რომ საქართველოს მოსახლეობის 80%-ს არ აქვს საშუალება მიიღოს სიცოცხლისათვის საჭირო ესე იგი აი პროდუქტების ნახევარიც კი კალორიები რო ვთქვათ უფრო გასაგები რო იყოს იმის ნახევარიც რომ მიიღოს მეტი რა არის გენოციდი ხალხის მეტი რა არის ჩვენ იმუნური სისტემის გაძლიერებაზე ვლაპარაკობთ მე დიდი მადლობა მინდა უთხრა ბატონ თენგიზ ჯალიაშვილს ბატონ რამაზ გახოკიძეს ბატონ ესე იგი ამ მეცნიერებს ბატონ ჩხეიძეს რომ შოთა ჩხეიძეს რომელიც 4 წელი ახლა ამერიკაშია და მალე დაბრუნდება რომელიც ესე იგი ძალიან დიდი გამოცდილებით ამაში ამათ დიდი მადლობა მინდა უთხრა რომ ამათ მე თვალები გამიხსნეს ბევრ ამეზე და აი ყოველდღიურად საოცარ ინფორმაციებს მაწვიან განსაკუთრებით ბატონი თენგიზ ჯალიაშვილი რომ იმუნური სისტემის გაძლიერების გარეშე ამ ქვეყანას მომავალი არ აქვს და თაფლის ცივილიზაციის საქართველო როგორც თაფლის ცივილიზაციის ქვეყანა ამის ერთი პროდუქტია ჩვენ დიდი მადლობა ვინც ამის წინ მომწერეთ რომ ესე იგი მართლაც დიდი პროექტი დაიწყეთ და რომ თქვენ ეს თაფლი რომელიც იქ ავიღეთ იმ მაღაზიაში არ არის საშუალება რომ ვთქვათ ყოველდღიურად რაღაც იმით რომ თვითონ მეცნიერები ყიდიან ამას მაგრამ რაღაც ალბათ მოწესრიგდება მაგრამ თავარი რა არის რომ რა შეძლეს ამ ადამიანებმა მეცნიერებმა შეძლეს და მთავრობა ხელისუფლება თქვენ რა გემართებათ რომ ესე იგი ის პროდუქტი რომელსაც ეს ხალხი ყიდის 15 16 17 ლარად თქვენ თუ სადმე მაშოვნინებთ ხელისუფლების წარმომადგენლები 40 50 ლარად მე მადლობას გეტყვით თქვენ და ხმამაღლა საჯაროდ აი ტელევიზიით გავაკეთოთ ეს რომ ოღონდ შემოწმდეს რომ ის იმ ხარისხის პროდუქტი ზუსტად რომელიც იქ არის თქვენ სადმე 40 ლარად რასაც რაშიც გადაიხდით 15 ლარს და წაბლის მე მგონი 17 თუ იგი 15 არ ვიცი ხა როგორ არის მაგრამ აი ისეთივე პროდუქტი მაშოვნინეთ აღმოჩნდა ადამიანი რომელმაც იცის ეს საქმე და გააკეთა თაფლის ზმარი აღმოჩნდა ადამიანი რომელმაც გააკეთა ეხლა აკეთებს თაფლის ლუც ეხლა თაფლის ვისკს რომლის ანალოგი მსოფლიოს არ აქვს მიეცით რა საშუალება ამ ხალხს აკეთონ საქმე როცა ეს არის დაკეტილი გზა იმიტომ გაიქცა ბევრი ვინმე გარეთ იმიტომ ვამბობთ რომ სისხლის შრება ქვეყანაში ახალგაზრდობისგან იცლება აღარავის აღარ უნდა ჩაუბათვლიან ქვეყანას მიდიან მე ირლანდიის
gazetchi gamukhvenebulma masala mosveneba damikarga. Ki batono chven qvenani laparagobt im daguqulebze da ratkma unda, amaze unda vilaparagot, magram gesmit ra daitsera Irlandiashi rom chven sheileba savizo rejimi, ai savizo rejimze ar ari ak laparaki marto laparaki ari imaze rom savizo rejimi sheileba mukshalot imiton rom sakartvelo ukve isini upro pikroben itslebao sakartvelo itslebao da modian aketo 1000 katsi tsarmogidgeniat Irlandiashi marto. Dar dacă ați găsit monacveci, răbdășele băi, răre. Da, amaze, vinzuș. Da, mă macritică pe nimic gămurom. Ai dres amis tuiș cu salierom. Bizină evanișul este elze vila paracot. Ara, bizină evanișul are gada sarceni. Șele bă, tu țină sarcere să ți spun bă. Gada sarceni am misi partii izgan. Gada sarceni am uchiaki. Opoziției zgan, gada sarcenia muhiake opoziției smier moțamnului uțhuele bizgan, gada sarcenia zalian beuri uțhuele zgan, da gada sarcenia tavis smierui apiate buni ragaț mosa zrebe bizgan. Zimera mea bi, tu ești mertma heli mogi mertot, mevar misim terida, schobiarian, misi ahlublebi, mi arapere antirdeba misi, arapere. Argau borutebi, miuhedavat imisarom, erteti ispirounebavar, romelic, vimeureb, garko ulcilat, represire bulta rigepșivar, represire bulta, mismier. Sakașulim, tavazugdame, ohon tu dave tahme bodim, agram tu lidirom, arundat asulihavi, ak, hvela zem zimem dgomare ubașia moștim, agram argau borutebi, mev tu li, rom dres, kvega naș irdeba sistemul iculilebebe. Dres kvega naș irdeba. Inteligenția, romelic halx, itzavs heli suplebis gan. Dres childebach, kveganas halchi, romelic partie psikiar irtian debian, mecnierta programe psikiar debian. Dres kveganas childeba, imis gatsnobiereba rom, mehute kolonebi mokmedeben. Seriozulat, megetkuit kue, romel televizia și romelic kveganis kolonazis. Orsam televizia și zis, rusetis mehute kolona? Samot tu hut televizia și zis, da sa vletis mehute colona. Mehute colona, mehute colona. Arts me am americii sa seti, imis lanzva din ebis momhrevar. Arts misi idealizații is momhrevar. Arts rusetis gapetișe bis momhrevar, romelis agat arna hulat samu videcim. Iseverogur, arts rusetis im lanzva din ebis momhrevar, ai romelis midis suira da vigideba, quella peri, ce ne se. Chuen mivhedo chuen tavs. Otar chiladze, didi pirouneba iku zalian. Didi pirouneba. Da man sigdili sen mizdas utkhra. Codoa, codo sakartvelo, mouaret. Ai ram khela katsi iku otar chiladze. Ra romanebi datova. Rom gamovida pirlat, gzaze erti katsi midoda da unda bevri sva ram, magram nu qol shemtkhovisvis Polo lexebi rogori iqo misi. Codoa, codo kveqana. Mouaret. Sigdili sin misi bolo sitqebi iqo. Codoa, codo batoneba kveqana. Chvens khelshi martla codoa es kveqana. Aseti politikuri partiebis khelshi codoa es kveqana. Aseti sainformatsio sistemis khelshi codoa es kveqana. Ase gaqiduli arasamtorobo organizatsiebis khelshi Codoa este cuvântul. Cuvântul este gădărcen, aris halchi. Cuvântul este gădărcen, aris metznire băș. Cuvântul este gădărcen, este vis didi nabijebi, este gădat mașe uzlia inteligențias. Gădăvăt gătes nabijebi. Cuvântul este gădăvărcinot. Gădăvărcinot tertmaneti. Davane bo tertmaneti lansgo gine băstăvie. Cuvân ați iară costa să cargăve. Cuvântul este acelovert. Tavarieri ru gavat snobierot. Orum scuze gamar joiba chiar arim tavari. Sakutar tavze gamar joiba am tavari. Ertma pirone bam trei stațere arum. Ertim halchis tavși ceva hedeau. Romel sa tsu trei sua interesem so imaze sau bari. Nu galanz ga kwe gana vin mehom nu es. Bizine amani șuli serl zeoda. Ne dau țere ikro. Sakutar tavși ceai hede metkira. Scuiz tavepși cea hedeuas. Tavi dava nebota. Sakutar tavși ceai hedeut. Me es ori samit ria. Ai rasa tsu hedeau asem goniero ce mi bralia gola peri. Asem gunea rom rom chamo varda ce mi brali am tru magrat verdau dekit. Asem gunea rom heli suplebam are chebu da imere svara izgza gruga aketa ar dau dekit magrat rom ar argamo vides. Asem gunea rom rugame guis asus dat ca tasilari da jarime suin
ubisași, mshorebi, ahalgaz da kacir, unul sa zormuz da ati kacir, hauda da sakme bulikenem, vin da ajarima, im prokurorma da, Mihail Saakashvili zdavalebit, ehla ela paragebia, Mihail Saakashvili zdavalebit, da, ruver gavi gezda, ruver david savit. Mesakutar taustuli damneshavet rom, amdeni adamiani dghes, sischli ushreba amden adamians. Mesakutar taustuli damneshavet rom, inteligencia ver gamoabkhizdet, ise rogorc acheroa rom, khelisuflebis navshi ki arijdes. Халхши идгес, халхтан იყოს, халхისთვის იყოს. Მაგრამ რატომ ვერ ვაკეთებთ ამას იცით რომ ცოტანი ვართ და ჩვენ არავით არის საშუალება არ აქვს. Არც ფინანსური, არც ორგანიზაციული, არც სიმრავლე და არაფერი, მაგრამ საკუთარ სინდისთან ვართ მართალი, უფალთან ვართ მართალი და ეჭვი არ მეპარება იმაში რომ გავიძლება ჩვენი რიგები. Და ამას Gilgorit da da storeps, torme da gustos. Scharame da gustos, kini juari da da storeps. Manam de zalem beurinam, septembris, octombris, mesniertam, miergam okleubida. Ispataram, congrese bida izdaskne virumelis, ikikneba izda da storeps. Da ex noembers, didi procesis datskeba da da storeps, florencieș. Ყოველთა ქართველთა საქართველოს შვილთა და საქართველოს მეგობართა სოფლიო კონგრესის ფლორენციის სხდომის, ну, ესეთი ფლორენციის აი კონგრესის დაწყება, როგორც იტყვიან, აი ეს დაადასტურებს ყველაფერი ამას. Ვიყოთ იმედით, ვიყოთ ერთად. Არ არის ქვეყნის გადარჩენა პარტიებში. Ქვეყნის გადარჩება არის განათლებულ ადამიანთა ხელისუფლებაში. Ქვეყნის გადარჩენა არის განათლებულ ადამიანთა ხელისუფლებაში. Მადლობა ერთმა პიროვნებამ დღეს, რომელმაც მომწერა ეს რასაოცარი რამე გიწერიათ 51 პუნქტიან პროგრამაშიო და რას ამბობს ნახეთ? Თქვენო ხელისუფლებას თავაზობთო, რომ ქართული ფილმები თაროზე როა შემოდებული. Თქვენ თვითონ დააფინანსეთ ამ ქართული ფილმების ჩვენება ქართულ ტელევიზიებში. Rom filmi taroze chiar i-o șemodebuli de turculi filme vi chiar gadiodes. Da, ta tu ta șie gadiodes. Da, mona nie va guapi crebdes, be vrameze. Es filme vi, ai romeli me televizie, ii citru amertu izgam lubaș, vin me sucio nebia, da, ra filme vi gadis, gared, rogori filme vi, au gada gemuli, ce ați regisorev. Da, ga sa uzei, hoca da, vidiți ca se miuhte, rogorski ca ai kithes programa, mașinime tu ca sa uzei, ram da. Mi-a arămit da David Gerorom, ai pe cativi rumul sa zgușin ghit care tro sau tra didi gadat se mega câte cabatul câte un sesia și un didi madluba imi sa tu isrom man mașin ședzlo rudesat smera vin verga câte xali da aici la rudesat sme milion sama sus da trame tiata si dolari ori ata s odhit slis mogebuli do segi am xeli supleb segi național rumul drobis xeli supleb tu ista masi bande bis tu is mogebuli puli sama segi anuli rebulat gamuat scada და 5000 ლარი მე რო დამადო ესე იგი ბაჟის გადახდის ვალდებულება აი როცა მან გაბედა მაშინ და კიდევ როგორი პორტრეტთან დაკავშირებული მე გუშინ არ დავდეთ მაგრამ ამ დღეებში როცა გაივლის ეს სადღაც 4-შაბათს 5-შაბათს ამ მასალებს და ბევრ სხვა რამეს გამოაქვეყნებთ კიდევ მე ვამბობ რომ დღეს გუშინ უნდა დამედო რომ ღირსები ცხოვრება ყველაზე დიდი ფუფუნება და ბედნიერება 4-შაბათს 5-შაბათს დავდებთ ამ მასალას ყველას ვეუბნები ღირსები ცხოვრება ყველაზე დიდი ფუფუნება და ბედნიერება. Ადამიანი რომელიც ღირსებით ცხოვრობს, იგი განწირული არ იქნება. Მას იქ აქაც კარგად იქნება და იქაც კარგად იქნება, როდესაც ორი სამშობლო გვაქვს ჩვენ, ერთი დროებითი რომელშიც ცხოვრობთ და მეორე მუდმივი როდესაც მივდივართ. Და იქ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იქაც კი ოღონდ ღირსებით უნდა იცხოვრო და არა ისე უღირსად, როგორც არის როგორადაც დღეს მიდის ყველაფერი ეს. Მე შეიძლება გადავაჭარბე ბევრ ამაში, არ მოგეწონათ რაღაც შეფასებები შენდობას გთხოვთ, მაგრამ გულწრფელად გითხარით და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა რომ აი დიდი უბედურება მოხდა ქვეყანაში, გუშინ. მაგრამ ეს არის ხილული უბედურება. უხილავი უბედურება არის, რომ ვიცლებით და რომ ხედავთ ვიღაცას ქართულის გვერდით, რომ ვერ გრძნობთ, რომ ვიცლებით და უხილავი უბედურება არის, რომ ჩვენ სისხლი გვიშრება. Uhilavi ubedureba aris, isrom vitom ganatleba aris,
da am dros, da mukrek, da am dreapsi, masalebi, studentebma, scolaro da am taro, studentebma, gamravlebi, stabula, arecia, șvidger, șvidi, verupa suha, studentma, verupa suha, economicul ze saulom, șvidger, șvidi, ramdeni, es verupa suha. Otchmos darva, adamiani dan, rom ramdeni, continentiam, samharoși, ozda urma upa suha marto. Dar nu ragați, țarmu udgenili ramebia, batonebo, esegi, ჩვენ გვემხობა ყველაფერი თავზე და გვიხარია გუშინდელმა ამბავმა ჩვენ ამ თვალსაზრისით გამოგვაფხიზლა და გვითხრა რომ ის ხილული უბედურება მოხდა ხილულთან ერთად უნდა დავინახოთ ის უხილავი რომელიც რეალურად არის ჩვენს ყოფაში და ჩვენ ერთმანეთს პატიობთ და გონია რომ თავარია ბიძინა ივანიშვილი გადავარჩინოთ ბიძინა ივანიშვილი თავის თავს ებრძვის და უნდა დავიხსნათ თავის თავისგანვე Da, beuri misi partii izgana, zogur zgit hari, zegande, am ubadruki opoziții izgana, ubadruki partii izgana, am gagizia nebuli, uccole izgana, kide. Imitom chiar o robizinia vani șulșia, kvernis xna. Ce ne arravina runa gavcirut. Rodesa zdres, natela șuli, la paragob de rog, cven gava kete, tisro masanțe, zadeven, subbrau de vipi crema, so, ai cartfeli cații, rogur șeile bai cu gaharebul imit. Ro vigața sancție de bahal cu Adamia nebo, rada gemar tatcui. Ma gram ube dure bai sari rot cu un gaz level chmas. Da es kide vertel chmamagla unde au tcuaro. Vinz chal sa atxuebs, vinz chal sa tamasheba, vinz ima is chal chal sa tavesh ebceva, vinz chal sa ma simatle sa la parageba is practiulat mschepli a chal sa. Metsniere ma carga tcuie, cuen drem de vart mschepli. Imitoro arz chal sa bicers pchars. Da, halchi logicer de zbhar sa amas verga bedav dam tauroba, aset ignorire baso. Aba da uciros halch mam harida, mașin ogori iknebao. Magram, me e ciuiar me pare baro, dresukve, sva situația icule basta, mem goniarum, zalian male. Da, kide vet hlagat, stehan tkui. Otarcila, zez geniosi gaci. Sigdili sin, misi bolosi tkui, tavis da so utre. Codua, codo sakartvelo, mouaret. Sikete ciuntem.